ესე იგი მეორე დღე არის ვებინარის, ესე იგი ჩვენ რა უნდა სამი საკითხი გვექნება ძირითადად, ანუ განვიხილავთ ერთ კონკრეტულ ბილინგურ ვარიანტს, რომ ვნახოთ როგორ არის ჩადებული ენათა მონაცვლეობის პრინციპი, შემდეგ უკვე მონაცვლეობის პრინციპის გააზრებაზე რაღაცებს ნახავთ, შევაჯამებთ, სისტემაში მოვიყვანთ და მერე გადავალთ უკვე როგორ ხდება მიღწევების შეფასება ბილინგურ კონტექსტში, ხო? ამას ვნახავთ. ეხლა სანამ უშუალოდ კონკრეტული აი გუშინ რაც გავიარეთ, ჩვენ გუშინ განვიხილეთ ერთი სასწავლო ერთეული, სამწუხაროდ ვინც არ იყავით, ცუდია, იმიტომ რომ უკვე რაღაცა ბაზა გექნებოდათ. არაუშავს და ისა რა ქვია, ჩვენ გუშინ ვნახეთ ის უბრალოდ მონოლინგურად როგორი იქნებოდა ის ქართველი ბავშვებისთვის. დღეს ვნახავთ როგორ კეთდება ასეთი სასწავლო ერთეული ბილინგური კლასებისთვის. ეხლა ორ შეკითხვას რო ვუპასუხოთ, იმიტომ რომ ეს პირდაპირ კავშირშია ენასთან. რატო უჭირს გამოცდილ მძღოლს საუბარში ჩაბმა, აგერ ვხედავთ იცინი სიღიმის და თან საუბრობს და რატომ უჭირს ეს გამოუსთელ მძღოლს? აი როგორც ხედავს ეს ქალი ძალიან დაძაბული იყურება და ნამდვილად არ აქვს იმის თავი რომ ამაზე ისაუბროს. აი თქვენი აზრით თუ გაქვთ ამაზე რამე წარმოდგენა, ეს რატომ ხდებათ? მე მგონია რომ ყველას გექნებათ ამის გამოცდილება, ხო? რომ თუ დაუждებით გვერდით ახალბედა მძღოლს, აუცილებლად გეტყვით რომ მოიცა ნუ მელაპარაკები და გამოცდილი მძღოლს არ აქვს პრობლემა, ჩაებმევა თავისუფლად მსჯელობაში. თუ გაგარებული გააქვთ? ბოდიში. ხო, დამავიწყდა, ხო, პრინციპში გაგიზიარებ, თუმცა გასაზიარებელი ხლა ისეთი არაფერი მძღოლი და ის ჩანს, მაგრამ მანამდე მოდით თან რო გხედავთ, მაინც ძალიან ძნელია, ვერავის რო ვერ ხედავ და ის ხაერში რო ლაპარაკობ. აბა ვინმეს თუ გექნებათ რამე მოსაზრება, აი ვინც არ აქტიურობს, აი მაგალითად პაპიკიანი ანა გძანდებით, რა სიტყვით? თქვენ გძანდებით? პროფესიონალი. თავისი საქმის პროფესიონალი და თუ გაესაუბრები საჭესთან, იგი არასოდეს არ შეცდება. არა, ხო. ხოლო გამოუჩნდელი. ლაპარაკებს შეუძლია ავარიაც კი მოახდინოს. შეიძლება, ამიტომაც გეტყვის რომ გაჩუმდიო, ხო? კარგით, ვინმეს რამის დამატება ხომ არ გსურთ? აი, აგერ ჩვენი მძღოლი. აი, მეცადე ეს მიშლის აქა. აი, აგერ ჩვენი ორი მძღოლი. ანუ რაში არის საქმე, რომ გამოცდილ მძღოლს უკვე ავტომატიზირებული აქვს ეს ცოდნა, რაც არის მანქანის ტარება. ავტომატიზირებული რა კი არის, მისი მუშა მეხსიერება, იგონება, არ ჭირდება ამაზე ფიქრი, ავტომატურად აკეთებს უკვე ყველაფერს. და ახალბედა მძღოლთან არ არის ეს უნარები ავტომატიზირებული, მას ჭირდება გონების ისა რა ქვია, მობილიზება და თან ფიქრობს, ეხლა მარჯვენა გავხეხლა, ეს უნდა გადავატრიალო ხლა ისა. ამიტომ მთელი მისი მუშა მეხსიერება, რომელიც იღებს გარედან ინფორმაციას, ამით არის მთლიანად დაკავებული. ეხლა რატომ მოვიყვანეთ ეს მაგალითი? ზუსტად ასე არის, როცა ენას ვსწავლობთ. ჩვენ, ესე იგი, ბავშვი, რომელიც ავტომატურად ფლობს ენას, ხო, აი მშობლიურ ენას ბუნებრივ გარემოში სწავლობს და მე არ ფიქრობს საერთოდ ენაზე, ხო? არ ფიქრობს. თუ რაღაცა ძალიან ისეთი არ მიეცით, მაგრამ ზოგადად ბუნებრივად, ამიტომ მას ეს გონება არ არის ამით დაკავებული, არის ვაიმე ეს სიტყვა რას ნიშნავს, ვაიმე ის სიტყვა რას ნიშნავს, ვაიმე ეს კავშირები სიტყვებს შორის რო დაინახოს სიტყვებს, აი ეს ყველაფერი ლექსიკური დამუშავება, სინტაქსური დამუშავება, რომ მე აზრი გამოვიტანოთ, ამისთვის მას არ სჭირდება გონების დაძაბვა. ამიტომ მას შეუძლია იმსჯელოს სხვადასხვა საკითხზე, ხო? მაგრამ ბავშვისთვის, რომელიცაც თქვენც თუ უცხოურ ენას სწავლობთ, ხო, ან გისწავლიათ, მთელი გონება დაკავებულია აი ამ ოპერაციებით, რომ ვაიმე სიტყვის მნიშვნელობები გავიაზრო, მე რა კავშირია, რომ აზრი გამოვიტანო. ამიტომ ამ დროს მას არ შეუძლია
დაუშვათ სააზროვნო ოპერაციების წარმოება. ეს უკვე გადაწვახდება მუშა მეხსიერების. აი, როდესაც ჩვენ ვართ ბილინგურ გარემოში, ეს აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ და აი, როგორ უნდა დავეხმაროთ მოსწავლეს, იმიტომ რომ თუ საგანს ვასწავლი, ამ საგანზე ცოტა უნდა იაზროვნოს, რაღაცები უნდა გაიგოს, ხო? მაგრამ როგორ დავეხმაროთ? აი, ჩვენ ახლა ამას ვნახავთ, ხო? პირველი, რასაც ვიტყვით აქ, არის რომ უნდა მივცეთ აუცილებლად საყრდენები. ეხლა დანარჩენი აწი ვნახოთ. ჩვენ გუშინ განვიხილეთ უკვე ეს კომპლექსური დავალება, ოღონდ მონოლინგურ ჭრილში, ხო? აი თქვათ ქართულენოვან სკოლაში როგორ ჩავატარებდით ამ აქტივობას, ეს ვნახეთ, ეს არის ვეტერინარის ერთი დღის აღწერა ნახატებზე დაყრდნობით. ანუ რა კი გუშინ ბევრი ისეთები ხართ, რომელიც გუშინ არ იყავი, წავიკითხოთ, ასეთი დავალება არის. ბავშვმა ეს დავალება უნდა შეასრულოს, ოღონდაც ამ დავალების შესრულება ერთ დღეში არ ხდება, ხო? ეს შეიძლება 6-7 გაკვეთილი გაგრძელდეს, რაღაც საკითხებს შევისწავლით, რაღაც ტექსტებს და შემდეგ ბოლოს უკვე უნდა შეძლოს ამის გაკეთება. ჩვენს ოჯახებს სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ემსახურებიან, ერთ-ერთი არის ვეტექიმი, მოირგე ვეტექიმის როლი და წარმოიდგინე შენი ერთი სამუშაო დღე, როდის და რით წახვედი სამსახურში, რა ჰქვია შენ სამსახურს, რომელ ცხოველებს ან ცხოველს უმკურნალე, სად უმკურნალე სამსახურში თუ გამოძახებით, რას ტკიო და როგორ ით უმკურნალე, როდის რით დაბრუნდა. საკუთარ ნახატებზე დაყრდნობით ზეპირად აღწერეთ შენი ერთი სამუშაო. ანუ უბრალოდ კომიკს აკეთებ, სადაც ერთი სამუშაო დღე, ოღონდ თვითონ უნდა წარმოიდგინოს თავი ვეტერინარად. თვითონ შეარც რომელ ცხოველს უმკურნალა, რას ტკიო და ამ ცხოველს და ასე შემდეგ. შემდეგ ჩვენ გვაქვს უკვე კრიტერიუმები, ხო? ნამუშევარში, ნამუშევრის წარდგენისას რა ცოდნა უნდა წარმოაჩინოს მოსწავლემ, აქ ამას ვამბობთ, ხო? ესე იგი, დღეს ვეღარ გავიმეორებ იმ ყველაფერს, მაგრამ აქ ვმუშაობთ ჩვენ ცნებაზე ინსტიტუცია, რომ აი გაიგოს. რისთვისაა სამსახური, რომელშიც ვეტექიმი მუშაობს, რა მოხდებოდა ვეტპუნქტი რომ არ არსებობდეს და რა პროფესიის ადამიანები მუშაობენ ვეტპუნქტში, რა ევალებათ მათ. რა გავაწითლე? გავაწითლე ის, რაც გუშინ არ გაჩვენეთ. ჩვენ გარდა ამ საგნობრივი ისი რა ქვია, კრიტერიუმებისა, ყველა დავალებაში გვაქვს ენობრივი კრიტერიუმის. რა უნდა შეძლოს მან ქართულ ენაზე? აი ეს კრიტერიუმი არის შემდეგი. ვეტერინარის ერთი სამუშაო დღის აღწერა. მაშასადამე, როდესაც ჩვენ ვამუშავებთ სასწავლო ერთეულს, ამ შემთხვევაში ვეტერინარის ერთი დღე, ხო, ეს არის ეს სასწავლო ერთეული. ერთი არის ჩვენ დავინახავთ საგნობრივად რა ცოდნა უნდა მივცეთ და ამის მიხედვით გავაკეთებთ რესურსებს, აქტივობებს, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ უნდა შევხედოთ, როგორ წავიყვანოთ ისე პროცესი, რომ ბოლოს მან შეძლოს ქართულ ენაზე აღწეროს ვეტერინარის ერთი სამუშაო დღე. აი ქვევი თქვენ ხედავთ, გუშინ შევთანხმდით, რომ თემა აქ არის ოჯახი, იმიტომ რომ ოჯახს ემსახურება ამ შემთხვევაში ვეტერინარი. ну ვეტპუნქტებზეა უფრო საუბარი აქაც. საგნის სამიზნეცნება ეს არის ინსტიტუცია და კონკრეტული ინსტიტუცია ვეტპუნქტი. საკითხი ეს არის ვეტერინარის ერთი დღე, ანუ ამ საკითხში ერთიანდება ცნება და თემა, ხო? და ამ საკითხის დამუშავებისას მუშაობთ აი ყველა იმ ცოდნებზე, რაც გუშინ ვნახეთ და ენობრივი სამიზნეცნება. ყოველთვის ჩვენ გვექნება ტექსტი და ლექსიკა დაახლოებით ასე. ამას ვამარტივებთ ცოტა, რომ თქვენ კიდევ მეორე ენის სტანდარტთან არ მოგიწიოთ ურთიერთობა. აი ეხლა ჩვენ რო გაჩვენოთ, ჩვენ მეორე ენის სტანდარტზე არ გამუშავებთ, მთავარია საგნობრივი სტანდარტი კარგად გაიგოთ. უბრალოდ ეხლა აქ რა მიშლის ხელს რომ ეხლა ჩვენ ვნახოთ, აი ეს არის მასწავლებლის წიგნი, როგორც ხედავთ, საკითხი გვაქვს ვეტერინარის ერთი დღე, აი აქ ხედავთ სამიზნეცნება არის, რა წარმოდგენები უნდა ჩამოუყალიბდეს მოსწავლეს, ესეც არის აქ მოცემული და შემდეგ უკვე ქართულ ენასთან არის ცხრილი. სამიზნეცნება როგორც არის ტექსტი და კონკრეტულად რა ტექსტი უნდა შექმნას ამ შემთხვევაში ზეპირი ტექსტი, თუმცა რაღაცებს დაწერს, რომ წაეხმაროს და საყრდენები ჰქონდეს, ხო? ვეტექიმის ერთი დღის აღწერა, აი ეს უნდა შეძლოს ქართულად. გვაქვს ასევე ლექსიკა, თემატურიც და დარგობრივიც. ეხლა აი აქ ძირითადად ის შეკითხვები ჩანს, ან ტიპობრივი კონსტრუქციები, რომელიც მოსწავლემ უნდა აითვისოს, ხო, სად მუშაობ, დილით რომელ საათზე მიდიხარ, ვინ მუშაობს, შენთან ერთად რამდენი გამოძახება და ასე შემდეგ. აქ კიდე არის წარმოდგენილი რა ლექსიკური ერთეულები უნდა აითვისოს. ანუ ეს ყველაფერი წინასწარ არის დანახული
იმიტომ რომ მასალა ისე უნდა დავამუშაოთ, ხო, რომ აი ამ ყველაფრის ათვისება შეძლოს მოსწავლემ. აქ არის დღეღამის მონაკვეთები, დარგობრივი არის ინსტიტუცია, ვეტპუნქტი, ვეტკლინიკა, მომსახურე პერსონალი, სამედიცინო ნივთები, ხო, ნემსი, ფონენდოსკოპი, ბამბა, წამლები, ხალათი, სამედიცინო ხელთათმანი, ინსტრუმენტი, ასე შემდეგ. ვეტერინარი საქმიანობა რა შეიძლება იყოს, რომ ზარებს პასუხობს გამოძახებაზე, სინჯავს, თხოვებს, კურნალობს, ნახეთ, სინჯავს, კურნალობს, ოპერაციებს უკეთებს, იცვამს, იკეთებს ხელთათმანებს, ჩანთაში აწყობს ინსტრუმენტებს, ხო? კიდე რა ჭირობა შეუხვია, გაუწმინდა, გაუკერა, ნემსი გაუკეთა წამა. აი, როგორც ხედავთ, რა კი მან უნდა აღწეროს, რომ ერთი დღის განმავლობაში როგორც ვეტერინარმა რა გააკეთა, ჩვენ მას ვაწვდით იმ ლექსიკას, იმ ენობრივ კონსტრუქციებს, რომელიც მათ დასჭირდებათ იმისთვის, რომ შეძლოს ვეტერინარის ერთი დღის აღწერა. ვაწვდით, ოღონდ ასე კი არ ვაწვდით, აქ მასწავლებლისთვის არის თავმოყრილი. სხვათა შორის, აი ძალიან დიდი ხარვეზი, რაც არის ჩვენ მონიტორინგებზე რომ დავდივართ, ოღონდ ხარვეზი, რომ ვამბობ ხარვეზია, კარგი არის რომ დავინახოთ რა ხარვეზია, იმიტომ რომ მე ერთად გამოვასწოროთ, ხო? აქ არავითარი არ არის, უარყოფითად არ ვამბობ ამას. პირიქით, ხარვეზებს რაც მეტად დავინახავთ, მით უკეთ შევძლებთ, რომ გამოვასწოროთ. ქართულის მასწავლებელთან თანამშრომლობდა, თუმცა ეს იმის ბრალიც იყო, რომ რესურსები არ იყო დაბეჭდილი. მაგალითად, ეს შეიძლება ვნახოთ ქართულის მასწავლებელთან ერთად, რომ აი ახლა მე სასწავლო ერთად ვიწყებ, ესენი აი აქედან რა არის, რაც ქართულად იცის, რა არის ისეთი, რაც შეიძლება გააქტიუროს ქართული ენის მასწავლებელმა თავის გაკვეთილზე, რასაკვირველია ეს არ უნდა ასწავლოს, მაგრამ შეიძლება რაღაცები, მაგალითად ცხოველები ხო, ძროხა, ქათამი, კურდღელი, ძაღლი, კატა შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ცხოველებზე მუშაობს და დაამატებს იმ ცხოველებს კიდევ ხო, სტკივა ჭირობა აქვს ასე შემდეგ. აი ახლა ამის შემდეგ ჩვენ ვნახოთ თვითონ აი ეს კომპლექსური დავალება. ახლა მე თქვენ, რასაც გაჩვენებთ, თქვენ უნდა თქვენი მოსაზრების მიხედვით ჯერ და მე ერთად განვიხილავთ, მითხრათ, აი როგორ ფიქრობთ, ეს მშობლიურ ენაზე უნდა მივცეთ მოსწავლეებს თუ ქართულ ენაზე და მე გაჩვენებთ, როგორ გვაქვს ჩვენ გადაწყვეტილი ეს საკითხი. მე გაჩვენებთ ორენოვან ვერსიებს. ბოდიში აქ რაღაცა აირია, ეს აქეთ უნდა და ეს აქეთ. აი თუ აქ არის თამარ, აქ თუ ხარ, რა კი დღეს არიან ადამიანები, რომელიც გუშინ არ იყვნენ, ჯობია ეს ტექსტი კარგად წავიკითხოთ. წავიკითხავ მე. კი, აქ ხო, რა ვიცი, როგორც კი. რა, კიდე თამრი შენ. ხო, აი გუში ნახეთ, აქ ხო, აი თამრი წაიკითხე, ხო. ნახეთ, აქ არის ვეტერინარის ერთი სამუშაო დღე. ხო, კომპლექსური დავალება, ანუ მასწავლებელი უხსნის, რომ რას გააკეთებენ იმ ცოდნით, რომელსაც მიიღებენ, ხო? შემდეგ არის წინარეცოდნის გააქტიურება, ხო, აი დააკვირდის სურათებს, თუ მათ არიციან აიბოლიტის მულტფილმი აუცილებლად მასწავლებლო ნაჩვენოს, ეს მასწავლებლის წიგნში წერია ეს ყველაფერი, ხო, ეს ახლა მოსწავლის წიგნია. წინარეცოდნის გააქტიურება არის აქა. შემდეგ უკვე არის რაღაც წიგნის ისა წაკითხვა პატარა ტექსტის, რომელიც შეადგინა თამარ მახარაძემ და თვითონვე წაიკითხავს თავის ტექსტს, რომელიც მიზანმიმართულად შეადგინა ამ სასწავლო ერთეულისთვის და ამ ბავშვებისთვის. თამარ, უცებად თუ წაიკითხავ ძალიან. გუშინ რო წავიკითხეთ იგივე? ხო, იგივე, იმიტომ რომ ბევრი არ ესწრებოდა, ვინც დღეს არის და ხო. კარგი, წავიკითხავ. მამა, ვინ არის ვეტერინერი? კითხა პატარა ნიამ მამას. ვეტერინერი კი არა, ვეტერინარი, შეუსწორა მამამ. ხო, ვეტერინარი, გასწორა ნიამ. რატომ მეკითხები? რატომ და ბებომ თქვა, ჩვენი ბოჩოლა ავადაა და ვეტერინარი უნდა გამოვიძახოთო. არაფერს არ ჭამს და მოწყენილიაო. ხო, თუ მასია, მართლა სჭირდება ვეტერინარი, თქვა მამამ. ხო და ვინ არის ეგ ვეტერინარი? ვეტერინარი იგივე ვეტექიმი, ანუ ცხოველების ექიმი, ვინც ცხოველებს მკურნალობს, გაიგე? აუხსნა მამამ ნიას. გავიგე, ვეტერინარი იგივე აიბოლიტი ყოფილა, წამოიძახა ნიამ. არა, ვეტექიმი აიბოლიტი არა, მაგრამ აიბოლიტივით უყვარს ცხოველები და ავად თუ გახდებიან, მკურნალობს მათ. შორს ცხოვრობს ვეტექიმი. არა, აქვე ჩვენ სოფელში ცხოვრობს. შენც იცი, ვანო ჰქვია. სად ვიყავი? ხო. უი, ძიავანოზე ამბობ, გაუკვირდა ნიას. ვეტექიმია ძიავანო, არ ვიცოდი. ხო, ვეტექიმია, თანაც ძალიან კარგი ვეტექიმი, უპასუხა მამამ. მაშინ მე ძიავანოს აიბოლიტს დავარქმევ, ხომ შეიძლება აიბოლიტი დავარქვა?
ეგ თვითონ ძიავანოს უნდა გკითხო. მე მგონი მოეწონება. ძიავანო აიბოლიტი, წაიმღერა ნიამ. მერე უცებ იკითხა. მამიკო, რა არის გამოძახება? როგორ უნდა გამოვიძახოთ ვეტექიმი? ეგ სულადვილია. დავრეკავთ ტელეფონით, ვეტყვით სად უნდა მოვიდეს, ვის ჭირდება მისი დახმარება და მორჩა, გამოძახებულია. მერე მოვადა ჩვენს ბოჩოლას განკურნავს. სად უნდა დაურეკოთ, სად იქნება? სეტყვასავით აყრიდა ნია შეკითხვებს მამას. სად და თავის სამსახურში, ჩვენი სოფლის ბოლოს რომ პატარა თეთრი შენობა, იქ მუშაობს. აბა გაიხსენე, რა აწერია იმ შენობას, ხომ წაგიკითხავს. ვიცი, რაც აწერია, წამოიძახა ნიამ, ვეტპუნქტი. ყოჩა, ხო და მაგ ვეტპუნქტში მუშაობს ჩვენი ვეტექიმი ვანო. ზოგიერთი ვეტექიმი კი ვეტერინარულ კლინიკაში მუშაობს. სად მუშაობს? ვეტერინარულ, რა ძნელი სიტყვა ენა მომწყდა, გაეცინა გოგონას. დიდ ქალაქებსა და სოფლებში ვეტკლინიკებია, პატარა სოფლებში ვეტპუნქტები, აუხსნა მამამ. ვეტკლინიკები უფრო დიდ შენობებშია და იქ ბევრი ვეტექიმი მუშაობს. თან იქ ბევრი ოთახია, რომ ბევრ ცხოველს ერთდროულად უმკურნალონ. რა კარგია, რომ ცხოველებსაც ყავთ ექიმები. მე კი მეგონა ცხოველებს ექიმი მარტო წიგნებში ყავდათ და რცხვენით ჩაილაპარაკა ნიამ. კი, მართლა ძალიან კარგია, თქვა მამამ. აბა წარმოიდგინე, ჩვენი კატა ფეფო რომ გახდეს ავად, ვინ უმკურნალებდა? იცი მამიკო, მეც ვეტექიმი გავხდები, როცა გავიზრდები, თქვა უცებ ნიამ. კარგია ვეტექიმობა. ძალიან კარგი, შეაქო მამამ ნია, მაგრამ სანამ შენ გახდები ვეტექიმი, მოდი ძიავანო გამოვიძახოთ, რომ დროზე მიხედოს ჩვენს ბოჩოლას. გამოვიძახოთ. წამოიძახა ნია. კარგით. ეხლა ნახეთ, აი ეს ტექსტი არის, ეხლა ხვდებით, ვინც გუშინ არ იყავით, რომ ამ ტექსტიდან ძალიან ბევრ რამეს იგებენ თვითონ იმასთან დაკავშირებით, ხო? აი რა არის ვეტექიმი, ხო, რა ფუნქცია, ოჯახში როგორ ხო და ასე შემდეგ, ხო? ანუ ამას ჩვენ ვეძახით კონტექსტს, მაგალითი, კონტექსტუალიზებული მაგალითია, საიდანაც ბავშვი იგებს, რა არის ეს ინსტიტუცია. და როგორ ფუნქციონირებს. კი ბატონო. აი თქვენი აზრით, აი ეს ტექსტი მშობლიურ ენაზე უნდა შევთავაზოთ თუ ქართულ ენაზე მოსწავლეებს? მშობლიურ ენაზე. კი ბატონო, ახალმა მიპასუხა თუ ძველმა? მე ვეჩავთე მიკროფონი, თორემ მეც მაგას ვიტყოდი აუცილებლად, რადგანაც რა თქმა უნდა ვერ გაიგებენ. არა, მე ვერ მოვასწარი, ახალი ვარ, ვერ მოვასწარი ჩატი. მე აქ პასუხობ გემორჩილები. ხო. ძალიან კარგი. ისა, მოკლედ, ახლებმა უნდა იაქტიუროთ, იმიტომ ძველებმა ეს იციან ისედაც, ხო? რასაკვირველია, ასეთი ტიპის ტექსტი რა გინდა? აიღე. მე კიდე პასუხებდი ახალი ვარ, მაგრამ შუქები რო არ მაქვს ინტერნეტი. აი, ძალიან კარგი. კი ბატონო, ეს აუცილებლად მშობლიურ ენაზე, იმიტომ რომ აი განას შეძლებენ ეხლა ქართული რა, ორი ღერი ქართული იციან და აი ამ ყველაფრის გააზრება. ჩვენი მიზანი რა არის? ეხლა ამათ ახალი საკითხი დავანახოთ, შევასწავლოთ, ხო? ახალ საკითხს რო ვასწავლი, ჯერ ეს ცოდნა აუცილებლად ჩვენ უნდა მივცეთ მათ ქართულ ენაზე. ეხლა აქვე გეტყვით აი ასეთი აქტივობა, შეასრულეთ რვეულის აქტივობა რო წერია, ეს თქვენ იცით რომ სახელმძღვანელოებში წერა აკრძალულია, იმიტომ ეს სახელმძღვანელო მომდევნო თაობასაც უნდა გამოადგეს. მოგიეროთ არის აგერ ისა რა ქვია, რვეული და რვეულში რაც ჩასაწერია, ყველაფერი გადავა რვეულში. აი ნახეთ აი აგერ, ნახეთ, იგივე აქტივობა აქ არის, ანუ ცხრილი აქ არის მოცემული და უნდა შეავსოს. სწორია თუ არ არის სწორი, რატო ფიქრობ ტექსტიდან მოიყვანე შესაბამისი წინადადება. ეხლა ერთ რამეს მინდა დააკვირდეთ. ნახეთ, ჯერ არის ეს დავალება, ეს აქტივობა, შემდეგ იწყება ტექსტი. მოსავლის რვეულში გაეცანით ცხრილს, შემდეგ წაიკითხე თამარ მახარაძის ტექსტი ჩვენი. დიდი მადლობა თამარ, არაჩვეულებრივად როლებში შეიჭერით და კარგად წაგიკითხეთ ეს ტექსტი. ჩვენი სოფლის აიბოლიტი მოსავლის რვეულში შეავსეთ ცხრილი ტექსტის საფუძველზე, რომელიც წინადადება სწორი, რომელი, აი ნახეთ, აი ეს, ანუ სანამ ტექსტის წაკითხვას დავიწყებთ, მანამდე უნდა ვნახოთ, რა დავალება გვაქვს, რატო იცით, ამოცანა, საკითხავი ამოცანა მივცეთ ხოლმე მოსწავლეებს. რატო იცი საკითხავი ამოცანა რო აქვს, უფრო მობილიზებულები იქნებიან, რომ ყურადღებით მოусმინონ ან წაიკითხონ ტექსტი, ხო? თქვათ, ბებოს უნდა ვეტექიმის იმიტომ რომ ხბოს საჭმელს საჭამდა. სწორია თუ არასწორია, რატო ფიქრობ ტექსტიდან და აქ უნდა მერე ჩაწეროს. ანუ, როდესაც ამას გაეცნო, ხო, ვეტექიმი ადამიანებს კუნარობს, სწორია თუ არა, ნია სოფლის ვეტექიმს
აი ბოლიტი ჰქვია, სწორია თუ არა და შემდეგ ამას შეავსებენ და შემდეგ ერთად განიხილავთ საკლასო ოთახში, აი როგორ შეიფსო ესა, რა იყო სწორი, ვინ როგორ და კიდევ ერთხელ მიუბრუნდებიან ბავშვები ტექსტს, რომ ეს ასე ყოფილა, ეს ისე ყოფილა, აი ეს საშუალება არის რისი აქტიური სწავლების, რომ თვითონ მოსწავლე ამ პროცესებში იყოს ჩართული. კიდევ ერთი პრობლემა არის, როდესაც წერა-კითხვის ძიმე პრობლემა აქვს ბავშვს უჭირს კითხვა, ხო, მშობლიურ ენაზე ვამბობ, ხო? აი პირველად ჯობია მასწავლებელმა მთლიანად თვითონ წაიკითხოს ტექსტი, ხო და რაც შეეხება ვარჯიშს კითხვაში, ეს დავავალოთ მშობლიური ენის მასწავლებელს, იმან ავარჯიშოს და მერე შეიძლება აქედან, კი ბატონო, მერე გაივარჯიშოს ან რაღაცა შეიძლება მისცეთ, რომ აი გაითამაშეთ რომელიღაცა აბზაცი როლი და ივარჯიშეს სახში და რომელიც მოგეწონა, ну 1000-ნაირი ის არსებობს საშუალება. მაგრამ როდესაც ჩვენ საგნობრივ საკითხში შეყვავს ბავშვი, სხვათა შორის კითხვა იგივეა, რაც ის მანქანის ტარება. თუ ავტომატიზებულად ვერ კითხულობს ბავშვი, რო კითხულობს ის ვეღარ ფიქრობს უკვე იმ საგნობრივ საკითხებზე. ამიტომ მე ყველას გირჩევთ, რომ ადგილობრივ მასწავლებლებსაც რომ თუ უჭირს ბავშვს წავუკითხოთ, იმიტომ რომ შევიდეს არსში საკითხების გაიგო და კითხვაში ვარჯიში ეს ცალკე საკითხია, ეს ცალკე საკითხია. ყველაფერს ერთდროულად ვერ გავაკეთებთ. კარგით, ანუ ეს კი ბატონო, აი შემდეგ არის ასეთი შეკითხვები, ვის უწოდებენ ვეთექიმს, რა ჰქვია მეორენაირად და ასე შემდეგ, რით განსხვავდება ვეტპუნქტი და ვეტკლინიკა, არის თუ არა, ნახეთ საკუთარ გამოცდილებასთან დაკავშირებით, თქვენ სოფელში ვეტპუნქტი არის თუ არა, როგორ გონიათ, ხოლო ჩინაურ ცხოვრებას კურნალობს ვეთექიმები თუ არა, აქ თავისი აზრი გამოთქვას, ხო? აი, ნახეთ აი ახლა მე თქვენ გაჩვენებთ სომხურ ვერსიასაც და აზერბაიჯანურ ვერსიასაც რომ არ გეწყინოთ ამის. აი ეს არის ნახეთ ვეტერინარის ერთი სამუშაო, როგორც ხედავთ, აი ბავშვი ამას მშობლიურ ენაზე შეასრულებს. აგერ გვაქვს სახელმძღვანელო, სადავარაქა. აი აგერ ბატონო. აი ვეთეკიმი ჩვენ აი ხედავთ, აქ არის მოცემული. ანუ ამ აქტივობას თქვენ ორნი ხართ ხო, ადგილობრივი მასწავლებელი და ჩვენი სპეციალისტი. ამ აქტივობას მშობლიური ენის მასწავლებელი ჩაატარებთ. ამიტომ თქვენ წითიანსთან ნახავთ სახელმძღვანელოში რა არის მშობლიურ ენაზე, რა არის ქართულ ენაზე, თუ აღმოჩნდება რომ რაღაცა ქართულ ენაზე ზედმეტად რთულია, ну მაშინ ავირჩიოთ და გავაკეთოთ სომხურ ენაზე. მაგრამ აი ის არ ვქნათ. რომ ერთი აქტივობა რომელიც ქართულ ენაზეა გათვალისწინებული, თან ქართულად და თან თარგმნოთ. ეს ძალიან დიდი შეცდომა იქნება, იმიტომ ვერასოდეს ასე ქართულს ვერ ისწავლის. და აი სხვათა შორის დავაფიქსირეთ, რომ სადაც არიან ქართველები, რომლებიც არ იციან ადგილობრივი ენა, სომხური ან აზერბაიჯანური გაჩნიათ ხო, სადაც არიან შესულები, იქ ბავშვები უფრო სწავლობენ, იმიტომ იძულებულები ხდებიან, რომ გაიგონ რას ამბობს მასწავლებელი და რასაკვირველია ვერბალური, არავერბალური საშუალებებით, მიმიკა, ჟესტიკულაციით, ნივთების ჩვენებით, ყველაფერს იყენებს იმისთვის, რომ ბავშვმა ეს გაიგოს. და აუცილებლად ეს არის აუცილებელი პირობა, რაც ქართულად არის, ის მთლიანად ქართულად უნდა გააკეთეს, არავითარი თარგმანი იქ არ უნდა იყოს. რატო? ბავშვი უნდა ჯერ ესეთი ნახეთ ერთი ენა ერთი მასწავლებელი გვაქვს. ახლა ეს მოდელი არაჩვეულებრივია, იმიტომ რომ იცის რომ ამ მასწავლებელთან მშობლიურ ენაზე და თავის ძალებს განაწყობს მშობლიურ ენაზე. მაგრამ იცის რომ ამასთან ქართულად და თუ იქ რღვევა იქნება და ეს ხან მშობლიურად, ხან ქართულად, რასაკვირველია ის ისე მშობლიურზე გადავა თავის განწყობებით. ძალებს განაწყობს ისე რატომ უნდა ისმინოს ენა, რომელიც უფრო უჭირს, მაშინ როცა იცის რომ უთარგმნიან. ამიტომ არა, ეს კატეგორიულად უნდა იცოდეს, რომ ეს ქართულ, აქ მხოლოდ ქართულად. ასეთ შემთხვევაში უკვე თავის ძალებს განაწყობს, გახსნის ფაილს ქართული ენა თავის ეს გონებრივ სისტემაში და აი დაიძაბება, იმიტომ აი ასე უკვე წავა ქართული ენის ცოდნა. აი ეს იქნება, ეს არის ჩვენი მოთხოვნა. აი ახლა რომ გაჩვენოთ ჩემს აზერბაიჯანელ კოლეგებს ან აზერბაიჯანულ ენოვან კოლეგებს, აი როგორც ხედავთ, ეს მოიცა სადავარ, ის რო სწასულა. აი აგერ ვეტერინარის არა, აი ხო, აი აქ არის, ხო გონი აქ. არა, არც ეს არის. საკითხი აი აგერ, აი, აქ არის ყველაფერი აზერბაიჯანულად. აი, როგორც ხედავთ, სახელმწიფომ მინდა გითხრათ, რომ მართლაც ძალიან მონდომებულია, იმიტომ ძალიან დიდი რესურსები ჩადო იმისთვის, რომ აი ეს ორენოვანი წიგნები გაკეთებულიყო, რო გითხრათ, რა დღეში იყვნენ დამკაბადონებლები, სულ ღერაღერა იპუტავდნენ თმებს.
იმიტომ რომ ხო არიციან ეს ენა და მოკლედ ძალიან დიდი ის გამოვიარეთ ამბავი რომ ეს გაკეთებულიყო. აი ასე, აი აქ კიდე აზერბაიჯანულად. კარგით, ეხლა გადავიდეთ ჩვენ შემდეგ დავალებაზე. ანუ აქ ჩვენ გვაქვს თვითონ უნდა შეადგინონ თვითონვე თავისი ფანტაზიით რაღაცა გამოძახებაზე, ვითომ აქვს ვეტეკ უბანში არის გამოძახების სერვისი აქვს და რეკლამა უნდა ესე დახატოს და წარწერები გაუკეთოს. ოღონდ აქ წერია რომ გაუკეთე ორენოვანი წარწერები. ნუ აქ რა კი პირობის გაგებაში არ გვინდა დიდი დროის დახარჯვა ამ შემთხვევაში. ესეც იქნება მშობლიურ ენაზე არის ესეც მოცემული, აი როგორც ხედავთ, ხო? შემდეგი აქტივობა რა გვაქვს? აბა დავაკვირდეთ. ეხა ერთი რამე იცოდეთ, როდესაც რვეულში უნდა შესრულდეს, ხო, რაც დასაწერია, წიგნში მაინც არის, იმიტომ რომ რო არ გამორჩეთ არც მასწავლებელს, არც მოსწავლეებს. მინდა გითხრათ, რომ მასწავლებლის წიგნშიც, აი ეს მასწავლებლის წიგნში ყველაფერი არის. აი ნახეთ აი ესე იგი რაც არის რვეულში და რაც არის წიგნში ის არის გადმოტანილი მასწავლებლის წიგნში ყველაფერი აი ხედავთ აი აქა რომ მასწავლებელს არ დასჭირდეს სირბილი ხან მოსწავლის წიგნში ხან მოსწავლის რვეულში აი აქ ყველაფერი არის აი ხედავთ ეს მასწავლებლის წიგნი ხო რა შევიდა შეიძლება რომ გამორთოთ მე ვარ გამორთეთ იმიტომ რომ ისმის მობილურთან დავი არ გაუთიშოთ ხმა ძალიან მიხაილო, კარგად ხართ, მაგრამ ძალიან გვიშლით ხელს. მერე? ვერ უთიშავთ მიკროფონს. რომ გაუთიშოთ, არა აქვს ფუნქცია. თამთა აქ არა ხალო გაუთიშო? დიახ, აქ ვარ და გაუთიშავ. კარგით, ესე იგი იცით რა, ბარემ ყველამ გამოვთეთ რა მიკროფონი, რომ ესეთი რაღაცა არ მოხდეს. შემოგვეჭრა პოლიტიკა. Мама, не надо мне так смотреть, я сейчас გამორთე, всё, მორჩა, გვეშველა. კარგით, აი ხა ნახეთ, ესე იგი სურათებს მიუწერე შესაბამისი სიტყვები. ნახეთ, აქ არის ილუსტრაციები და აქ არის სიტყვების, მოიცა, სად არის თვითონ სიტყვები? რვეულის და რვეულში უნდა ვნახოთ, ხო, ბოდიში. აი აგერ, ხო, ეს მეორე დავალება. ხო, აი აქ არის, ნახე, ვეტერინარი სამსახური, სურათებს, აი აქ არის ჩამონათვალი სიტყვები, სწამლები, სამედიცინო ხელთათმანი, ფონენდოსკოპი და ასე შემდეგ და მოსწავლემ უნდა აი წარწერები გაუკეთოს ამ ილუსტრაციებს. აი თქვენი აზრით ეს რომელ ენაზე უნდა გაკეთდეს? ეს უკვე ესა უცხო ენაზე უნდა გაკეთდეს. კი ბატონო. ეს აუცილებლად იქნება უცხოურ ენაზე და რა იქნება ამისი მიზანი? მიზანი რა იქნება? ისა სიტყვები კარგად ფლობდეს ბავშვმა. კი ბატონო. ანუ ეს ის სიტყვებია, რომელიც მას დასჭირდება, ხო? ის სიტყვებია, რომელიც მას დასჭირდება. ექნება ილუსტრირებული ლექსიკონი. აი შეხედეთ, ილუსტრირებული ლექსიკონი ექნება და სანამ ამ თემაზე იმუშავებს, მას ეს ლექსიკური ერთეულები მუდმივად დასჭირდება, რასაც აქ დაწერს, ხომ ასეა? რა? ვეთანხმებით, ხო? რო დასჭირდება. ხო და აი რო დასჭირდება, შეხედეთ, აი თქვენ როგორ გონიათ, რო დაწერს ამას, მერე აბა დაჯექი, დაიზეპირესა, ასეთი სტრატეგია ავირჩიოთ თუ გონდეს გადაშლილი. არავითარი დაზეპირება. კი, აი ნახეთ, იმიტომ რომ ზოგი ვერ დაიზეპირებს, ზოგის, ანუ როდესაც სხვა დავალება იქნება, სადაც ეს დასჭირდება ეს სიტყვები, კონდეს გადაშლილი და გამოიყენოს, იმიტომ რომ იმდენჯერ გამოიყენებს ამას, რომ ბოლოს დაამახსოვრდება. გესმით, აი ხშირი გამოყენებით დაამახსოვრდება. ანუ ამას ვამბობთ, რომ ენა შემოესწავლოს, ასე წავიყვანოთ პროცესი, რომ ენა, აი რო ვთქვით, როგორ დავეხმაროთ მოსწავლეს, როგორ და საყრდენებით. აი ილუსტრირებული ლექსიკონი არის საყრდენი. ეხლა ეს ერთი ვერსია, ჩვენ გვაქვს ვერსიები, როცა ილუსტრირებული ლექსიკონი ორ ენაზეც კეთდება, ორენოვანი, ანუ მშობლიურზეც მიაწერს, ანუ ილუსტრაციაც არის, ქართულად აწერს, ან უკვე დაწერია
თვითონ მშობლიურზე თარგმნის. ასეთებიც არის, ისეთებიც არის, ნახავთ, ხანისია, ხანასია. აი ახლა აქ ნახეთ, აქაც დაუკავშირეს სურათები წინადადებებს და ცხრილშიწიანებების გვერდით ჩაწერეს სურათის ნომერი. აი აქ არის წინადადებები, მაგალითად ვეტექიმი ფერმაში გამოიძახეს. გარეულ ცხოველს კლინიკაში ოპერაციას უკეთებენ და აი ეს თქვათ სად არის სურათის ნომერი უნდა მიაწეროს. ხედავთ? ახლა უყურეთ. აქ დასჭირდება ლექსიკა აქიდან, ხო? აქედან დასჭირდება ლექსიკა. ამის გასაკეთებლად გამოიყენებს ამ ილუსტრირებულ ლექსიკონს, გამოიყენებს იმ ცოდნას, რომელიც აქვს, მაგალითად შეიძლება ზოოპარკი იცოდეს, ხო, შეიძლება ლურჯი იცოდეს, შეიძლება თან ცხოველის, რომელი აქვს ძაღლი თუ რაღაცა იცოდეს. ანუ თან წინარე ცოდნა, თან ილუსტრირებულ ლექსიკონი, თან აქაური ილუსტრაციებით ამას გააკეთებს. მაგრამ აი ერთი პრობლემა კიდე რასაც საკლასო ოთახებში არ ვაცდით მოსწავლეებს რომ დამოუკიდებლად იმუშაონ. იყვნენ მეწყვილები დასხდნენ თვითონ იმუშო აცადეთ. თუ ვიღაცა ძალიან დიდ გასაჭირშია, მიბრძანდით მასთან და თქვენ თვითონ დაეხმარეთ, მაგრამ მოსწავლეებს ვაცადოთ რომ ტვინი გაანძრიონ, იმიტომ რომ თუ არ ივარჯიშეს სტრატეგიებს ვერასოდეს ვერ შეიძენენ და მუდმივად იქნებიან სხვაზე ჩამოკიდებული. და რომ მორჩებიან, აი მერე უკვე ერთობლივად განვიხილოთ. აბა, შენ რომელი აქ, რომელი ილუსტრაცია აღმოჩნდება ვიღაცას შეეშალა, მერე მიუბრუნდებით, აქ შევამოწმებთ, აქ ისა და აი ამ პროცესში ერთი გაცეთ რომ აქტიური არის და უფრო სახალისო და მოსწავლებიც ესე ჯერთი სწავლობენ, როგორ ისწავლონ და უფრო მეტად არიან ჩართულები და უკეთესადაც სწავლობენ. გასაგებია, ხო? ანუ აქ უკვე ჩვენ იმისგან იქ თუ კი იყო მხოლოდ სიტყვები, აი აქ, ხო? აქ უკვე ჩვენ გვაქვს ენობრივი კონსტრუქციები, აი წინადადებები. თანაც ეს მას დასჭირდებენ, რომ აღმოაჩენენ რა, რომ ზოგი ფერმაშია გამოძახებული, ზოგი სახლში შინ მიდის, ზოგი ზოოპარკში, ზოგი სინჯავს ფონენდოსკოპით, ზოგი ფრთას ყურნალობს, აი რაც ჭირდება, ხო? ხელთათმანი უკეთია, ეს ყველაფერი რაც დასჭირდება იმისთვის, რომ ერთი დღე აღწეროს, აქ უკვე არის მოცემული. და რასაკვირველია, როდესაც ის მოამზადებს თავის ტექსტს, შეიძლება წერილობითად მოამზადოს და მე ივარჯიშოს, რომ ეს ყველაფერი თვითონ თქვას, რასაკვირველია, ამ რესურსებს თავის მიერ შედგენილ ამ ილუსტრირებულ რესურსებს ის გამოიყენებს. არ უნდა ავუგრძალოთ. ხო. კარგით, შემდეგ აი ეს მინდოდა რომ გენახათ. ეხლა აქ უყურეთ რა ხდება. ეს არის ნიას წერილი. ნიას წერილი, ანუ ნია წერს წერილს თავის თანაკლასელ დათას, ესეც ჩვენი თამარ მახარაძის შედგენილი ტექსტი არის, სადაც არის გამოტოვებული სიტყვები. აი, ნახეთ, როგორ ხარ, მინდა ერთი ამბავი გიამბო, 2 დღის წინ ჩვენი ბოჩოლა ავად გახდა. ვეტექიმი, მერე გამოტოვებულია, აქ უნდა ნახოს, გამოვიძახეთ. ეხლა ნახეთ, გამოძახება. აქ მან გააკეთა ორენოვანი სად იყო ისა? აჰა, რეალში არ არის. ორენოვანი აფიშა ხო გააკეთა, სადაც გამოძახებით ვეტექიმია. ანუ გამოძახება უკვე იცის რა არის, ხო? ვეტექიმი ვინა ცხოველების იცოდი, მე არ ვიცოდი და ამიხსნა, ვინა უხსნა? მამამ, ხო? მამასთან იყო, ხო, დიალოგი. მამამ ამიხსნა, ჩვენი სოფლის ვანო ჰქვია. ეხა ბავშვმა ნახეთ ჩვენი სოფლის ვეტექიმს ვანო ჰქვია და ნუ ასე შემდეგ, ბოლომდე აღარ ჩავიკითხავ. აი გეკითხებით ეხა მე თქვენ, ეს რომელ ენაზე უნდა იყოს? ეს უკვე ქართულზე უნდა იყოს, მე ასე ვფიქრობ. აი რატო ფიქრობთ ეხლა გითხარით ასე? იმიტომ ვფიქრობ, რომ ეხლა აქ უკვე სწორი ფორმით ხომ უნდა ჩასვას, თან კონტექსტურად დაუკავშიროს აი ეს ახალი შესწავლილი სიტყვები უკვე კონტექსტში ჩასვას. დიახ, უნდა ჩასვას. აი კიდე რაღაცა სიტყვები იცის. როგორ რაღაცა სიტყვები იცის. კი ბატონო, სავსებით გეთანხმებით, მაგრამ კიდე არის რაღაცა რაც მან იცის. რა არის ეს რაც მან იცის? დამამატო? როგორ? ტექსტი. დამამატო? რა დავამატოთ? რაღაცა არის როცა ალბათ ეს. დაამატეთ. დამატეთ. ხო და უკვე ისა, აიბოლიტის ტექსტი ხო წაიკითხა. ხო და იქნია აიღო და აქ ანუ მთელი ის ისტორია, რასაც ნია წერილით უყვება თავის თანაკლასეს, მთელი ის ისტორია მან მშობლიურ ენაზე უკვე იცის. ხო სწორია? ის ხომ მშობლიურ ენაზე წაიკითხა ის ტექსტი.
ამიტომ ის მშობლიურ ენაზე შეძენილი ის შინაარსი მას დაეხმარება რომ აი ეს ტექსტი გაიგოს და შეავსოს. გასაგებია, ხო? მაგალითად, როცა წერია რომ მე არ ვიცოდი და ამიხსნა, მამამ რო აუხსნა, ეს იმ ტექსტში მაგან გაიგო მშობლიურ ენაზე, ხო? რომ ჩვენი სოფლის ვანო ჰქვია, ვანო იქ რო ნახა, რომ ვანო არის ვეტექიმი. ამიტომ აქ ადვილად იპოვის, რომ ვანო ჰქვია ვის? ვეტექიმს. და ჩასვამს ვეტექიმს. ხო. ანუ ისე არის აწყობილი, რომ გამოიყენებს მშობლიურ ენაზე, აი როდესაც ვამბობ, მშობლიურ ენაზე ვაძლევთ ჯერ ცოდნას და შემდეგ ვიყენებთ იმას, რომ უკვე ქართულ ენაში გავაკეთოთ აქტივობები, აი ასეთ რამეებს გულისხმობთ. თუმცა საგნების მიხედვით სპეციფიკა განსხვავებულია, ასეთი ტექსტები მაგალითად მათემატიკაში და სახვით ხელოვნებაში არ არის. მაგრამ იქაც მუდმივად ამას ვაკეთებთ, რომ ჯერ მშობლიურ ენაზე გაიგოს და შემდეგ გამოიყენოს და გაგება გამოყენება სხვადასხვა ტიპის აქტივობებში. ანუ მშობლიურ ენაზე შეძენილი ცოდნა აქეთ გამოვიყენოთ. ხო, აი ახლა შეხედეთ, აქ არის ასეთი ბებოს რჩევა. ეხლა ნახეთ, ეხლა მე წინასწარ გეტყვით, იმისთვის რომ ის ტექსტი დაწეროს, იქ ვეტექიმი ურჩევს ხოლმე იმას პატრონს, ექიმის პატრონს რა უნდა ქნას, ანუ ურჩია, სიტყვა ურჩია გვჭირდება. მაგრამ მივხვდით, რომ არსად არ გვისწავლებია ის. ამიტომ თამარ მახარაძემ პატარა სიტუაცია შექმნა. ძალიან ისეთი სახალისო, მე მგონი თამარ ესეც რო წაიკითხო, არ იქნება ცუდი თუ არ ხარ? კი ბატონო. ღამით ლუკა დასაძინებლად დაწვა, ვერ იძინებდა. დაითვალე ასამდე და დაგეძინება, ურჩია მამამ. ლუკას მამის რჩევა არ მოეწონა. რამე იმღერე ჩუმად ურჩია დედამ. ლუკას დედის რჩევა არ მოეწონა. ჩემი გამომცხვარი კექსი ჭამე, ურჩია ბებო. ლუკას ბებოს რჩევა ძალიან მოეწონა. ლუკამ შეასრულა ბებოს რჩევა და ტკბილად დაეძინა. ხო, ანუ როგორც ხედავთ, ეს არის ადვილად გასაგები ტექსტი. შემდეგ არის შეკითხვები, რა ურჩია ლუკამ, ხო? შეასრულა ლუკას რჩევა, რატო? ნუ არ მოეწონა. რა ურჩია ლუკას დედამ, შეასრულა, ხო? შეასრულა ბებოს რჩევა ლუკამ, რატომ? რა მოეწონა? და აი ეს რჩევა ურჩია არის მრავალჯერ გადათამაშებული, რომ ბავშვმა გაიგოს რას ნიშნავს ეს სიტყვა. აი გასაგებია, ხო? ანუ აქ შემოდის ახალი ენობრივი კონსტრუქციები რჩევასთან დაკავშირებით და რასაკვირველია ეს არის ქართულად, მე მგონი თქვენთვის ეს დღესავით ნათელია. ეხლა უკვე ბოლო აქტივობას განვიხილავთ, მაგრამ ჩვენ ვეულში ვართ, თორემ წიგნში კიდევ არის ბევრი რამ, ოღონდ ხო, დაუკავშირეთ სურათები წინადადებებს, ეს ვნახეთ, ნიასწელი ვნახეთ. აი აქ არის ნახეთ ილუსტრაციები, ხო? ილუსტრაციები თავის შეკითხვებით, სადაც უნდა იმსჯელოს ბავშვმა. ნუ რომელ ცხოველებს ხედავთ, როგორ გონიათ რა უჭირს, ვინ ეხმარება, რა ეწოდება ექიმს, რომელიც კურნალობს, რა სჭირდება ვეთექიმს, რომ დაეხმაროს ცხოველებს, როგორ გონიათ შეძლებდა თუ არა ოჯახი თავის ბინადრის ცხოველის დახმარებას ვეთექიმის გარეშე. რატომ შეუძლია ცხოველის უკვე დახმარება, განკურნება, ვიდრე ოჯახის წევრს? აი შეხედეთ, ეს არის სამსჯელო სააზროვნო შეკითხვები, ხო? რას აკეთებს თითოეული ვეტექიმი მოცემულ სურათზე? აი როგორ ფიქრობთ, ეს რომელ ენაზე უნდა იყოს? როდესაც მსჯელობა, ესა მე ვფიქრობ, რომ ქართულ ენაზე მაგას ვერ გააკეთებენ, ამიტომ დიახ, თავის ენაზე, მშობლიურ ენაზე უნდა გააკეთონ ეს. იმიტომ რომ ბატონო, თქვენ სხვები როგორ ფიქრობთ? ხო. მე ყველაფერი ერთვება. მშობლიურ ენაზე. კი, ნამდვილად მშობლიურ ენაზე ვფიქრობთ. ნახეთ, როგორი ეს ზუსტად ის გამოცდილი მძღოლი იქნებოდა, აი ასეთი დაძაბული. კარგად გამოიყენეთ. ძალიან კარგი. აი როგორც ხედავთ, ხან აზერბაიჯანურ ვერსიას გავხდი, ხან სომხურს, რომ არავინ ნაწყენი არ დარჩეს. აი ახლა აზერბაიჯანურ ვერსია არის. აი როგორც ხედავთ, ეს შეკითხვები არის აზერბაიჯანულ ენაზე. იმიტომ რომ აქ ის ისევ უფრო სიღრმეში შეყვავს, რომ რა არის ეს ინსტიტუცია, ხო? ეს ვედპუნქტი, აი რას აკეთებენ, როგორ აკეთებენ, რას იყენებენ, აგერ დამხმარე არის, ხო?
ხო, მე ხან კლინიკაში არიან, ხან სადღაც სხვაგან არიან და ეს ყველაფერი კარგად აღიქვას ბავშვმა. და აი შემდეგიც იგივე არის, აქაც ნახავთ, რომ არის რომელ ცხოველებს ხედავთ სურათებზე, ხო, ნუ ასეთი შეკითხვებიც არის, მაგრამ როგორ გონიათ შეიძლება თუ არა ოჯახის ეს შემდეგია თუ არა ეს იგივეა ბოდიში. აი აქ არის უკვე ვეტ კლინიკა და ვეტ პუნქტი. აი ამ ორ შორის განსხვავება არის და ჩანს, რომ საოპერაციო მაგი და წამლები, აი აღჭურვილობა რო აქვს ინსტიტუციას, ხო, ამ ინსტიტუციას. ხო, ამიტომ ხო, რადგან ეზოში, იმიტომ რომ აქ მძღოლზე უნდა გავამახვილოთ, ხო, ყურადღება. რის ისჭირდება ვეტერინარ სამსახურს საოპერაციო ოთახი, რას აკეთებენ ვეტერინარები წამლებით, როგორ ამზადებენ ძაღლს სამკურნალოდ, რა არის საჭირო ცხოველთა მოსაწესრიგებლად და გასასუფთავად. ანუ ბევრი ისა რომ კომპონენტი რომ გაიაზროს. აი რისგან შედგება და რატომ მართლაც რომ ინსტიტუცია არის და მართლაც რომ უბრალო ადამიანი ვერ შეძლებს სამსახურის გაწევას, რასაც ვთქვათ ეს ინსტიტუცია, იმიტომ რომ აღჭურვილია ინფრასტრუქტურით, ადამიანებით, რომელსაც სპეციალური განათლება აქვთ მიღებული და ასე შემდეგ. რა ყოფილა ვეტერინარული კლინიკა? ნუ, ხვდებით ალბათ, რომ აი ესეც უკვე მიდის იმაზე, რა ქვია, მშობლიურ ენაზე. აი სააზროვნო და სამსჯელო შეკითხვები ყოველთვის მიდის მშობლიურ ენაზე. აი აქა, კი ბატონო. ეხლა რომ გადავიდეთ ჩვენ შემდეგზე, ეს ბებოს რჩევა ვნახეთ. ხო, აი ეხლა მივედით უკვე ბოლოში, შეგიძლიათ გამხნევდეთ. ეხლა დავამთავრებთ უკვე აი ამ თემას. ესე იგი, აქ რა არის მნიშვნელოვანი? აქ არის 3 ვეტერინარის ერთი სამუშაო დღე აღწერილი. აქ ვალიკო აღწერს თავის ერთ სამუშაო დღეს, აქ ნუნუ აღწერს თავის ერთ სამუშაო დღეს და აქ ნათელა. ეს ტექსტების ჩვენი ქალბატონი თამარ მახარაძის დაწერილი არის, ამიტომ ალბათ შეამჩნიეთ, რომ ბავშვებისთვის მიმზიდველი ენით წერს, სადა უბრალო და თან საინტერესო ამბებით. ხო, მაგრამ იდეები თიკო ლობჟანიძეს ეკუთვნის. ამ შემთხვევაში ბოდიში. ერთად ვმუშაობდით. ერთად ვმუშაობდით. კი ბატონო. და აქ რა არის მნიშვნელოვანი? ნახეთ, მნიშვნელოვანი, აი აქ ამისთვის გადავალთ ცოტა ხანი მოსწავლის რვეულში, რა სამუშაო აქვს? ერთი მხრივ, მან უნდა იპოვოს მონაკვეთების სათაური, აი ნახეთ, აი აქ არის პირველი მონაკვეთი, მეორე მონაკვეთი. თითოეული ტექსტი 2 მონაკვეთად არის, უნდა იპოვოს მონაკვეთები და დაასათაუროს. ქალაქის ვეტკლინიკა, გამოძახებაზე, თუთიყუში, ორ-ორი. ჩაწეროს, ანუ ჯერ მთლიანობითად აღიქვას ის აბზაცი. ყველაფრის გაგება ამ დროს არ სჭირდება იმისთვის, რომ სათაური იპოვოს, ხო? ანუ ეს იქნება პირველი წაკითხვა ტექსტის, ესეც შეიძლება მასებელმა წაუკითხოს. და შემდეგ უკვე, ნახეთ როგორ არის. ვალიკო ნუნუ და ნათელაზე უნდა შეავსოს, სად მუშაობს, აი პირველ მონაკვეთში, აი რაზე მინდა თქვენი ყურადღების გამახვილება. პირველ მონაკვეთში 3-ვე ტექსტში ერთი და იგივე სტრუქტურა გვაქვს. 3-ვეგან აღნიშნულია ვალიკო ამბობს სად მუშაობს, ნუნუ ამბობს სად მუშაობს, ნათელა ამბობს სად მუშაობს. ერთი ვეტკლინიკა, მეორე ვეტპუნქტი. რას აკეთებს სამსახურში, რით და როგორ, 3-ვე ამას ამბობს, რომელ საათზე იწყებს მუშაობას, რით მიდის სამსახურში. აი პირველი მონაკვეთის სტრუქტურა ერთნაირია 3-ვეგან, ანუ ბავშვი ერთხელ კითხულობს, მეორეჯერ კითხულობს, მესამეჯერ კითხულობს და ის ენობრივი კონსტრუქციები მეორდება. თუმცა მოცემულობები სხვადასხვა არის, ხო? მეორე მონაკვეთში რომელ ცხოველს უმკურნალა არის, ანუ სტრუქტურა ერთი და იგივეა აქაც 3-ვე ტექსტისთვის, რას ტკიოდა და რატომ, როგორ უმკურნალა და რა ურჩია ოჯახის წევრს. აი ეს უნდა შეავსოს. ეხლა თუ გნებავთ, ხა ტექსტლიანად დიდი დრო წავა ალბათ რომ წავიკითხოთ, თუმცა პირველი შემთხვევა არის გოჭუნა, ხო, გამომიძახეს, ხო? აი ყველგან ნახავთ რომ რაღაც ასეთია და შემდეგ ყვება რომ აი თურმე ბავშვი ბევრს აჭმევდა ამ გოჭუნას და ავად გახდა. შემდეგ რა ურჩია? რა ურჩია არა გვაქვს? რა ურჩია ოჯახის წევრს? აუცილებლად 3-ვეგან არის რა ურჩია. ხვდებით ხო რომ ის რა ურჩია იქ რატო გვაქვს ჩვენ, იმიტომ რომ აქ დასჭირდება. გახარებული ბიჭიმა დაპირდა რომ ჩემს რჩევა, ხო, აი ვუო წამალი დავალებნე და კარგად გოჩს არ აჭამო შოკოლადი და ამცვე ვურჩიე ბიჭს, აი დაგხვდა აგერ რჩევა.
შემდეგ არის თუთიყუშის ამბავი, ხო? არაფერი და ისა ნინიას უთხარი და ვურჩიე, რომ დღეს არაფერი აჭამოს. ბავშვმა თუთიყუში გულში ჩაიხუდა, წაიყვანა შინ, კერძო, კარგი ბიჭია. შემდეგ მესამე ეს არის აქაც ამბავი, საოცარი ამბავი, ნუკრის და აფთარია თუ რა არის ესა? ორმოში ჩაცვივდნენ, თუმცა შლის ნუქს არა ფოცხვერი, ბოდიში ფოცხვერმა არავნო და ამის შემდეგ ერთი სიტყვით მოუყვანს ამ შლის ნუქს, რომელსაც რაღაცა ფეხი აქვს და აი როგორც ხედავთ, სტრუქტურა არის ამივე. ხო, აი ახლა ჩემი შეკითხვა, თუმცა ნახევრად პასუხი უკვე მოგეცით, აი ეს სამი ამბავი, რომელ ენაზე უნდა შევთავაზოთ მოსწავლეებს. ხო, ჯერ აქტივობა არის, რომ დააკვირდით სათაურებს და ილუსტრაციებს, აი სანამ ტექსტის წაკითხვას დავიწყეთ, მეგობრებო, აუცილებლად რაღაცა წარმოდგენები უნდა შეიქმნას ბავშვმა, რომ აი წინარე ცოდნა გააქტიურდეს. აი ვეტერინარ ვალიკოს ერთი სამუშაო დღე, აქ ნახავს, რომ გოჭია, ვეტერინარ ნურს ერთს აქ ნახავს, რომ თუთიყუში არის, ვეტერინარ ნათელას აქ ნახავს, რომ აი ნუკრი და შვილი და აი ვეკითხებით, რომ დააკვირდით ტექსტების სათაურებს, ილუსტრაციას, მასზე გამოთქვით ვარაუდები ტექსტის შინაარსის შესახებ. ხო, ეს პირველი დავალება. მეორე დავალება იქნება, ქვემოთ მოცემულია სამი ვეტექიმის სამუშაო დღე, მონაკვეთებს შეურჩიე სათაურები და ჩაწერე სათანადო ადგილას. აი თქვენი აზრით, რომელ ენაზე უნდა შესრულდეს ეს წიგნის პირველი აქტივობა და რვეულის პირველი აქტივობა? აი ახლა მე რას ვფიქრობ, სადაც ვარაუდებია გამოთქმული, ხო იქ შეიძლება მშობლიურ ენაზე, რა თქმა უნდა, შეიძლება. იმიტომ რომ აქაც იმიტომ შეუფერხებლად მაქსიმალურად უნდა გააქტიუროს თავისი გონებრივი საამქრო. სადაც უკვე ის არის მონაკვეთებში მოძებნა და ინფორმაციის ამოწერა, იქ უკვე ქართულ ენაზე, იმიტომ რამდენჯერმე უბრუნდება იმ ტექსტს და აი ამ რამ ხშირი წაკითხვით ძალაუნებურად უჯდება, რატო ეს ამახსოვრდება დიდი წილი. კი ბატონო, ანუ ერთხელ აქ მოუწევს საკითხვა, შეიძლება მასწავლებელმა წაუკითხოს პირველ ჯერზე, არ არის პრობლემა და ასათაუროს. მეორეჯერ აქ მოუწევს, თუმცა სამივეჯერ ერთსა და იმავე ენობრივ კონსტრუქციებს წააწყდება. ხო, კიდევ ერთხელ წაიკითხეთ ტექსტები და შეავსეთ ცხრილი, აი ეს ცხრილი რო აქვს აქ შესავსები, ხო? და შემდეგ სიტყვების კივრიდან შეარჩიე საჭირო სიტყვები ჩასვი გამოტოვებულ ადგილას. აი აქაც ნახეთ რაღაცა კონსტრუქციები რო უფრო აითვისოს, სიტყვების კივრს ვაძლევთ ხოლმე, აი უნდა ჩასვა დილით მივდივარ. ეს უკვე ნახა ამ ტექსტებში, მაგრამ ეხლა თვითონ უნდა იპოვოს და შეავსოს, რომ მივდივარ თქვათ ალბათ გამოძახებაზე, ხო? ვეტპუნქტში ვიცვამ და ვიკეთებ, ვიცვამ თეთხალას, ვიკეთებ რას, იმას რა ქვია, ხელთათმანეთს და ასე შემდეგ. ანუ ის ძირითადი კონსტრუქციები, რაც დასჭირდება აქ არის. დიახ, გეთანხმებით, მოკლედ აი ახლა ჩავიხედოთ სად არის ესა, აქეთ წავიდეთ, აი როგორც ხედავთ, აი ძალიან ვინ თქვით ეს ახალმა თუ ძვერმა ახლა დავეჭვი ისევ. ესე იგი ძალიან მიხარია, შემიძლია უკვე დაგიცმოთ ჩემი ადგილი და თქვენ წაიყვანოთ ვებინარი. რასაკვირველია, რომ ვარაუდების გამოთქმა რასაკვირველია მშობლიურ ენაზეა სასურველი, ხო, თავისუფლად მიმოქცევა რო იყოს აზრების და ცოდნების და ასე შემდეგ, ხო, არ შეაფერხოს ენამ. და აი ამას როგორც ხედავთ, კითხულობს ქართულ ენაზე. აი ეხლა ჩვენ კიდევ ერთხელ რომ ვნახოთ, ხო, აი ნახეთ, მე უკვე მივედით უკვე იქითკენ, რომ უკვე უნდა შეასრულონ ეს დავალება. უნდა შეასრულონ დავალება. აი, ჯერ მოსამზადებელი ეტაპი არის, წარმოიდგინე, რომ ხარ ვეტექიმი და ყვები შენი ერთი სამუშაო დღის ამბავს და მოიფიქრე, ხა მასწავლებლის წიგნში რომ ჩავიხედოთ ჩვენ, ყოველ ჯერზე რაღაცა პატარ-პატარა რჩევები არის მიცემული. ნახეთ, მასწავლებლის წიგნი როგორ სრულფასოვნად გვაქვს. არ დაგჭირდებათ არაფერი, პირდაპირ შიგნით არის მოცემული ყველაფერი, ხო? მასწავლებლის წიგნში ვარ, კი, ვარ. მერვე ხო, ეს არის, ხო? აი ნახეთ, აი შეძენილ ცოდნათა ინტეგრება, კომპლექსური დავალების შესრულება. მოსწავლეებთან იმუშავეთ იდეების გენერირებაზე. ანუ მოსწავლეებს უნდა დაეხმაროთ, ხო, უნდა მოიფიქრონ, რას დაწერენ, ცოტა წახმარება ჭირდება, ხო?
ეს ეხა მოსწავლესთან არ წერია, მასებელთან წერია. აი, თვითონ უნდა ყველა ბავშვმა ეხა უნდა მოიფიქროს. თუმცა შეიძლება დაფაზე იდეები ჩამოწეროთ და მერე ყველა შეარჩევს. აქ საშუალება ეძებათ, რომ თვითონ რაც მოსწონთ, აი, რომელიც ცხოველიც უყვართ, ალბათ იმ ცხოველს შეარჩევენ, ხო, რომ იმას ვუმკურნალე და ასე შემდეგ, ხო? თუათ უნდა ვეტპუნქტში მუშაობ თუ ვეტკლინიკაში, იმიტომ რომ აქ შემთხვევა არის, როცა ზოგი ვეტკლინიკაშია, ზოგი ვეტპუნქტში. მე რას აკეთებ სამსახურში რით და როგორ, ესეც აღწერილი არის. რომელ საათზე იწყება შენი სამუშაო დღე? შეიძლება გადაწყვიტოს თვითონ. რით დადიხარ სამსახურში? შეიძლება თვითონ გადაწყვიტოს. მაგრამ ნახეთ იმისთვის, რომ კიდევ ხო ვთქვით, მივცეთ საყრდენები მოსწავლეს. ეხლა რო ესე ეუბნები, აბა წაეხლა მიდი ქართულად ამაზე ილაპარაკებ, ვერ ილაპარაკებს. ამიტომ ქვემოთ არის დამხმარე სკივრი შესიტყვებების და სიტყვების, აი შეკითხვების მიხედვით. მაგალითად, რით დადიხარ სამსახურში? ჩვენ ვთავაზობთ სხვადასხვა რაღაცას. მანქანით, ცხენით, ფეხით, ველოსიპედით, სკუტერით, ავტობუსით. ცოტა სახალისოც რო იყოს, ხო? ჩვენ ვთავაზობთ. აირჩევს მაგალითად ზოგი ველოსიპედს აირჩევს, ზოგი ცხენს, ზოგი მანქანას, ზოგი სკუტერს და თავის ვერსიაში დახატავს, რომ აი ველოსიპედით მივდივარ ან სკუტერით ან რაღაც, ან მარტო სკუტერს და სულ ერთია, ხო? ყველა შეკითხვის მიხედვით, რომელსაც მან უნდა უპასუხოს თავის ამ ერთი დღის გადმოცემულ ამბავში და წარმოიდგინოს, თვითონ არის ვეტერინარი, აი მიცემული გვაქვს არჩევანი, ვთქვათ, სოფლის ან პლუს ამას კონსტრუქციაც აქვს მიცემული, აი რომელ კითხვაზე როგორ შეიძლება როგორი სტილის პასუხები გაიძეს და ან ამასაც იმახსოვრებს. კი, აი დღეს რომელ ცხოველს უმკურნალე, დღეს უმკურნალე რაღაცის ოჯახის წევრება მოიყვანეს ვეტპუნქტში, ან სამსახურის მანქანით მოიყვანეს, ან ანუ აქ არჩევანი აქვს, ანუ აირჩევს რას ტკიოდა, ხო? ფეხი, მუცელი, თვალი, ნისკარტი, ფრთა, ან ჭრილობა ქონდა, ან ეკალი შერჭო, ან ბევრი ჭამა. მოკლედ ვერსიები არის და ამიტომ ჩვენ მოსავლის ველში ვეუბნებით, რომ შეარჩიე შენთვის სასურველი სიტყვები და შესიტყვებები, რომ აი შენ რო ხარ ვეტერინარი, ხო? შენ ერთ სამუშაო დღეში შენ როგორ გინდა რომ ეს დღე ყოფილიყო, იმის მიხედვით შეარჩევ სად მუშაობ, რას აკეთებ, როდის იწყება, რით დადიხარ და ასე შემდეგ. მიხვდით, ხო? აი ეს არის საყრდენები. და მერე უკვე შერჩეული სიტყვები და შესიტყვებები ჩაწერეთ ვეულის ცხრილში, რომელსაც შეარჩევ. შეადგინე პატარა ტექსტი, საყრდენები კონდეს. შემდეგ უკვე ნახატებს აფორმებს და მერე ივარჯიშე, რომ ქართულ ენაზე გადმოსცე. შეიძლება ნახეთ, ვეუბნებით, რომ შეიძლება სარკის წინ ივარჯიშო, შეიძლება მეწყვილესთან და შეიძლება აუდიო ჩანაწერით ივარჯიშო. რომ აი ივარჯიშებს ჩაწერს და ამითი მერე უფრო შეძლებს გადმოცენას და შემდეგ უკვე უნდა წარადგინოს. ეხლა აქ კიდე ერთი ამბავი არის და ეს ბოლო ამბავია და ამის განხილვას ვამთავრებთ. მასწავლებლის წიგნში რასაკვირველია. ხო, აქ რა როგორ გააკეთოს არის ესე იგი იმაზე მშობლიურ ენაზე არის ინსტრუქციები. აი ნახეთ, ინსტრუქცია მშობლიურ ენაზეა, მერე ეს ცხადია ქართულ ენაზეა, თუმცა გრძელდება ინსტრუქციები ისევ მშობლიურ ენაზე. ეხლა ნახეთ, მასწავლებლის წიგნში ჩვენ რა გვაქვს? ქართულ ენაზე დასასმელი შეკითხვები გვაქვს ცალკე ყოველთვის, რაც შეიძლება ბავშვმა უპასუხოს, ხო? ქართულ ენაზე, რისთვის არის ის მზად და შემდეგ უკვე მშობლიურ ენაზე დასასმელი შეკითხვები, ეს უკვე საგნობრივ ჭრილში გახსოვთ, ხო, კრიტერიუმები რო გვაქვს დავალების, სადაც მან უნდა გაიაზროს, როგორ ფუნქციონირებს ეს კონკრეტული ინსტიტუცია, რომელსაც ისწავლობს, რით ეხმარება საზოგადოების წევრებს, ხო? აი ამ თვალსაზრისით დაისმის აქ შეკითხვები. თუმცა კიდევ ნახავთ, კიდევ რაღაცა ცოტა სხვა ტიპის შეკითხვებიც არის, აი სწავლის სწავლასთან დაკავშირებით. ჩვენ ხო ვამბობთ, რომ სწავლის სწავლა ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? მაგალითად ნახავთ აქ, რომ რა გაგიანდი და რა გაგიძენდა, რომ უკვე სწავლის პროცესს დააკვირდეს, ხო? ეს არის უკეთ მნიშვნელოვანი საზროვნო უნარებია. კარგი, რომელიც მნიშვნელოვან უნარებს განავითარებს. კარგით, ეხლა ჩვენ მივუბრუნდეთ უკვე ჩვენს იმას პრეზენტაციას, რომელსაც ვეღარ პოულობ ამასობაში. რა მიშლის ხელს აქ, აი ემონი ეს წავიდა პრეზენტაცია, აი აგერ ეს არის ვაიმე არა ეს არ არის, ეს რა გაიხსნა აქა, აი აგერ ეს არის
აუ, გაიჭედა. აი, მივადექით. კარგით, აი ახლა დაუბრუნდეთ ჩვენს უიმე ეს რომელია? აუ, სხვა გამიხსნია. აი, სხვა კი არა ხო წინა. ესე იგი, ჩვენ აქ ვიყავით შეჩერებული, მალე მორჩებით გამხნევდით, დღეს უფრო მოკლე ვებინარია. განვიხილეთ, ხო, ჩვენ. აი ახლა ნახეთ, რესურსებში გამოყენებული სამი ძირითადი სტრატეგია რა არის? ერთი არის ეს. ახალი ცოდნის აგება მშობლიურ ენაზე. დარწმუნდით თუ არა ამაში, რომ ახალ ცოდნას მშობლიურ ენაზე ვაგებთ. და მიღებული ცოდნა გამოცდილების გადატანა სახელმწიფო ენის კონტექსტში. უკვე მეორე ენის კონტექსტში გადაგვაქვს ეს მიღებული ცოდნა. ეს არის ერთ-ერთი სტრატეგია, რომელიც გამოყენებული არის ამ ჩვენს რესურსებში. ეხლა შეხედეთ. ანუ ეს რას ნიშნავს? რომ გვაქვს აქტიობები მშობლიურ ენაზე და თქვენ თქვენ ჯგუფებში გაანალიზებთ, ხო, საგნობრივ კონტექსტში. იცით რა, ცოტა სხვადასხვაგვარად არის, თუ საგნობრივი სპეციფიკა შემოდის, მაგრამ არაუშავს. ჩვენი ექსპერტები დაგაკვალიანებენ. ხა სახვით ხელოვნებაში გამოყენებითი უნარები არის წარმართველი, ხო, ძალიან დიდ ადგილს იკავებს, ამიტომ იქ ცოტა სხვანაირად არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ იცვლება არსებითად არაფერი. ახალ საკითხთან დაკავშირებული წინარე ცოდნის გააქტიურება. აი, ვარაუდების გამოთქმას წინარე ცოდნას უკავშირდება და ნახეთ თქვენ, რომ გონებრივი სამქროს ამუშავება რო გვინდა მოსწავლის, ხო, რაღაცა საკითხებზე ვიყენებთ მშობლიურ ენას. ახალი საკითხის გააზრებაზე მიმართული აქტიობები სხვადასხვა რესურსებზე დაყრდნობით. ესეც მშობლიურ ენაზე არის, ხო? ახალი საკითხის გააზრება ხდება მშობლიურ ენაზე. მსჯელობაზე, მაღალსაზრუნო უნარების გააქტიურებაზე მიმართული შეკითხვები, აქტიობები, რასაკვირველია, ეს ყველაფერი არის მშობლიურ ენაზე. რა არის ქართულ ენაზე? მშობლიურ ენაზე შეძენილი ცოდნის გააზრებულად გამოყენება სხვადასხვა პრაქტიკული აქტიობის შესასრულებლად. ეს შეიძლება იყოს კატეგორიზება, დაკავშირება, ნაკრული ტექსტის შევსება, ჩვენ რა გვქონდა, ჩვენ ვნახეთ ნაკრული ტექსტის შევსება, ხო? ლოგიკური თანმიმდევრობის პოვნა ასე შემდეგ. მერე ახალი ლექსიკის გაგება და გამოყენება, ახალი ენობრივი კონსტრუქციების გაგება, გამოყენება, პრაქტიკულად კეთებით მიღებული გამოცდილების გასიტყვება. ეს განსაკუთრებულად მაგალითად აი აქტუალური არის სახვით ხელოვნებაში, რომ რაღაცა გააკეთა და მერე აღწეროს რა გააკეთა, ხო? შეძენილი ენობრივი და საგნობრივი ცნები ზეპირი ან წერილობითი ტექსტის სახით წარდგენა. ეს უკვე ყოველთვის ხდება ბოლოში, როდესაც საგნობრივი ცოდნა შევიძინე, ენობრივი ცოდნა შევიძინე და ახლა ტექსტის სახით. აი ბოლოს მან რომ უნდა აღწეროს თავის ნახატები, რომ ერთი დღის განმავლობაში ის რას აკეთებს, აი ეს არის უკვე ინტეგრირება ცოდნის. ამ შემთხვევაში უკვე ხდება ცოდნის და ენის ინტეგრირება. მეორე სტრატეგია რა გვაქვს ჩვენ? ენის შემოსწავლების სტრატეგია. აი, მე რასაც ვუყურებ, სხვათა შორის უცხოურ ენაშიც პრობლემა, მეორე ენაშიც და ბილინგურებშიც რაც მინახავს. ნახეთ, საფქვავი შევადაროთ მეტყველებას. აი, რო ფქვავ და გამოდის ეს ფქვილი, ხო? ეს ფქვილი, ეს არის დაუშვათ რომ მეტყველება. იმისთვის რომ იმეტყველოს, უნდა ჩაყაროს საფქვავი. ხო და ხშირ შემთხვევაში სხვათა შორის მშობლიურ ენაზეც რაღაცებს, აი თემებს რო აძლევენ ხოლმე ბავშვებს მშობლიურ ენასა და ლიტერატურაში, გინდა ქართულში, გინდა სომხურში, ახლა იქ არ ვიცი, ქართულში ვიცი. რაღაცა თემას მისცემენ და არავითარი მძაობა არ აქვს იმ მოსწავლეს, რომ ეს თემა დაწეროს. ხო და ამიტომ ჩავყაროთ ეს მარცვლები. ეს მარცვლები რა არის? ეს ლექსიკური ერთეულები, ეს ენობრივი კონსტრუქციები, ხო? ჩავყაროთ, მივცეთ. აი გაკვეთილებზე რომ დავსწრები ვარ, აბა გაიხსენე და ესე იგი სხედან ბავშვები ვაიმე ის სიტყვა როგორ არის, ვაიმე ეს სიტყვა როგორ არის და მიდის პროცესი მოსაბეზრებელია ბავშვისთვის. მაქსიმალურად ბევრი ისინი ორენოვანი პლაკატები, აი ხო მაგას ვნახავთ ახლა. ენობრივი საფქვავის ასამუშავებელი საშუალებები რა გვაქვს? ენობრივი საფქვავი რო ავამუშაოთ. ილუსტრირებული ერთ ან ორენოვანი ლექსიკონები. ამის ნიმუში ჩვენ ვნახეთ, ხო, ახლა თუ ვერ ვნახეთ? ამ მასალებში იყო ნიმუში ილუსტრირებული ლექსიკონების, ა? არა, საუბრობ ხაზი იყო გასმული, რაც ახლა ვნახეთ. რო ჩვენ უნდა ჩაეწეროთ მოსწავლეებს. ხაზი იმიტომ იყო გასმული, რომ არა, მოსწავლეებს უნდა ჩაეწერათ, თორე თვითონ თქვით, მაგრამ არ ანუ რო ჩაწერს, მე ხო აქვს, ხო და ეგ არის კარგი თვითონ რო ხნის, ხო, კი თვითონ რო ხნის, კი ბატონო.
ენობრივი საშუალებების კივრი, როცა კივრში გვაქვს მოცემული და ის უნდა გამოიყენოს. ესეც მე მგონი ნახეთ თუ ვერ ნახეთ. კი, იყო. სამოდელო ტექსტების, ანუ კონტექსტ მაგა განმეორებადი სტრუქტურა ტიპობრივი ენობრივი კონსტრუქციებით. აი ეს გქონდა თუ არ გქონდა? კი, გქონდა. აბა რომელი იყო ასეთი? აი ბოლო ტექსტის ქვემოთ რო იყო, აი რითმ მკურნალოთ და მე უკვე მოცემული მაგალითი რო იყო. კი ბატონო, მაგრამ თვითონ იმ სამ ტექსტშიც სამივე ტექსტი განმეორებადი სტრუქტურებით იყო გაკეთებული, ენობრივი სტრუქტურებით. ხო, ანუ ერთხელ წაიკითხავენ, თან სხვადასხვა ამბავია, ერთ და იგივე რამეს ხوار კითხულობს, თან ისეთი ამბავია, რომ მისთვის საინტერესოა, ხო? იქ გოჯს აჭამა, იქ იმას თუთი ყუშ რაღაც დაემართა, ის ნუკრი ჩავარდა, შვილის ნუკრი. ანუ თან საინტერესო ამბებია, ამბები კი იცრება, მაგრამ ენობრივი კონსტრუქციები ერთი და იგივეა. მიხვდით რა ეშმაკობაა ჩადებული? და ორენოვანი პლაკატები ხშირად განმეორებადი სიტყვებისთვის ან თემატური ლექსიკისთვის. აი მე გეტყვით რომ არის საგნები, სადაც ტიპობრივი არის განმეორებადი სიტყვები. ასეთი არის მაგალითად მათემატიკა და ასეთი არის სახვითი ხელოვნება. მაგალითად ფერების უდასჭირდებათ, ხაზის ტიპების უდასჭირდებათ სახვით ხელოვნებაში და აი ჩვენი თხოვნა არის რომ გააკეთეთ ორენოვანი პლაკატები. იყოს ფერები ორენაზე მიწერილი, მე იქ გვაქვს ცივი და თბილი ფერები, იქ არის შედგენილი და როგორი ძირითადად როგორ ქვია ფერები ხო მათემატიკაში რა გვაქვს მამრავლი ნამრავლი პირველი თანამრავლი მეორე თანამრავლი ნამრავლი მე მიმატება გამოკლება აი ეს ყველაფერი არის რაც მუდმივად გამეორდება მთელი წლის განმავლობაში ხო გავაკრათ ორენოვანი ლექსიკო ის რა ქვია პლაკატები რომელიც თქვენ შეიძლება თვითონ ამ მოსწავლეებთან ერთად გააკეთოთ და ეს ძალიან სახალისო პროცესიც იქნება შეიძლება მშობლიური ენით მასწავლებლის ჩაერთოს თქვენ და აი ეს უნდა იყოს გამოკრული ისე რომ როდესაც ბავშვი რაღაც აქტივობას მაგალითად აქტივობას აკეთებს მათემატიკური მოქმედება იქნება ის თუ რაღაცა კითხვებზე პასუხი საშუალება ქონდეს რომ შეხედოს და იქიდან აიღოს ის ანუ რატო იცით აი იმაში რო არ იყოს რომ აი მე ეს როგორ არის ის როგორ არის უფრო სახალისოა პროცესი, იმიტომ რომ რაღაცას მისთვის საინტერესოს ამბობს, ან მისთვის საინტერესოს ქმნის და იქვე არის მიწოდებული ეს ლექსიკური ერთეულები და არ სჭირდება ტვინის ჭყლეტვა, რომ გაიხსენოს და შეიძლება ვერ გაიხსენოს საერთოდ, ხო? და ჩემი ორენოვანი ენციკლოპედია, ეს არის წლიური პროექტი, მე მგონი ამას სათანადო ყურადღება ამ ეტაპზე არ ექცევა, მაგრამ შეიძლება ვიღაცები აკეთებენ, ამიტომ ჩვენ გვექნება მე პედაგოგიკური პრაქტიკის კვლევა და ერთ-ერთ საკითხად ნამდვილად ეს შევა. ანუ ჩვენ გამოვიკვლევთ ერთად, რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, როგორ ჯობია ვიდეოებს გადავიღებთ, მე ამას დავდებთ და უკვე ერთმანეთისას ნახავთ და დავყვალიანდებით ყველანი ერთად უკეთესად, ხო? ანუ ეს არის რა იტყება მთელი წლის განმავლობაში მაგალითად ნაკლებად არის მე და საზოგადოებაში ესა იმიტომ რომ აქ მაგრამ სახვით ხელოვნებაში არის მათემატიკაში არის ბუნების მეტყველებაში არის მაგალითად ერთი გვერდი შექმენი სცენარის აგებულება და აი იქ არის ფესვი ფოთოლი ესა რაც აქვს სცენარეს ღერო და ასე შემდეგ ხო კვირტი და თვითონვე ხატავს, ან რამეს გამოჭრის ჩააწებებს, თვითონვე უკეთებს ორენოვან წარწერებს და აქ ენციკლოპედიის პირველი გვერდი. მერე მეორე გვერდს გააკეთებს სხვა რამეზე ცხოველის ნაწილები, მერე მესამე გვერდი, მეოთხე გვერდი და მთელი წლისგან და წარმოიდგინეთ წლის ბოლოს ყველა ბავშვს აქვს თავისი ორენოვანი ენციკლოპედია. შეიძლება ოჯახში საამაყო ნივთად იქცეს, აი მოვა სტუმარი და აი აჩვენებენ, აი ჩემმა შვილმა გააკეთა თავისი ორენოვანი ენციკლოპედია. ეს არის მთელი წლის სამუშაო, რომ ეს ძალიან გამოყენებადი არის პროცესში, იმიტომ შეიძლება ხანდახან თქვათ, რომ აბა მოემზადეთ ეს და ეს გვერდი გავიმეოროთ, გვექნება ვიქტორინა. რომ აი ვის რა ახსოვს, ხანდახან ხო სახალისო ვიქტორინები შეიძლება მოეწყოს და თან გამეორება მოხდება ყველა იმ სიტყვის და იმ ენობრივი კონსტრუქციის, რაც მნიშვნელოვანი იყო დარგობრივი თვალსაზრისით. აი ასე მეგობრებო, ძალიან დავიქოქე. და მესამე სტრატეგია, ჩვენ ვთქვით, რომ გვაქვს სამი სტრატეგია გამოყენებული ამ სახელმძღვანელოებში და ამ რესურსებში. მე გეტყვით, სად რესურსია, სად სახელმძღვანელო. და აქ რა არის? გვაქვს გაგებაზე ორიენტირებული აქტივობები, აი როგორ წავიდეთ გაგებიდან
მეტყველებამდე. იმიტომ რომ მეტყველება გაცილებით უფრო კომპლექსური და რთულია ვიდრე გაგება. ხო, ჯერ გაგების პროცესებია და გაცილებით გვიან ვახცევთ მეტყველებას. ეხლა კარგად ვერ იმეტყველებენ, მაგრამ არაუშავს, შეცდომებით იქნება რაღაცა გაახსენებათ, რაღაცა, მაგრამ ეს პროცესები იცით რა, 4-5 გაკვეთილი არის ბილინგური. პლუს არის ქართული, ხო? აი ეს ბოლოს ნამდვილად კარგ შედეგს მოგცემ, თუ ჩვენ სწორად ვიმუშავებთ. თუ არ იქნება ეს თარგმნელობითი ამბავი. ანუ მაგალითად, აი ამ ჩვენ განხილულ იმაში, გაგებაზე რა იყო თუ გვახსოვს, აბა? რომელი აქტივობა იყო გაგებაზე უფრო მიმართული, აი თქვათ ტექსტის გაგებაზე. გაგება წაკითხვის დროს ხდება გაგება. ხო, გაკითხვას ან მოსმენის, ხო, ხო, კი ბატონო. აი ნიას არა, პრეზენტირების დროს თვითონ მეტყველებს. მაგრამ რო გაიგოს თვითონ მოსწავლე რო გაიგებს თუ არა? ხო, მოსწავლემ რო გაიგოს, ხო, ეს უფრო ის არის აი ნიას წერილი რო იყო რომ მეც უნდა შეავსოს, ეს უფრო გაგებაზე ორიენტირებული აქტივობა, ხო, უნდა გაიგოს და გამოიყენოს ის სიტყვები, ხო? გახსოვთ შესავსები წერილი რო იყო ნიას? დიახ, გამახსენდა. შემდეგ არის უკვე შუაში სხვადასხვა ენობრივი აქტივობები, ენობრივი ცოდნა, ფოკუსირებული ვართ საკვანძო ლექსიკურ ერთეულებზე, რომელიც მას დასჭირდება ამ თემისთვის, ამ საგანში და ასევე ენობრივ კონსტრუქციებზე, რომელიც მას დასჭირდება ამ დავალების შესასრულებლად და თქვენ ნახეთ ილუსტრირებული ლექსიკონი, რაღაც კიდე რა იყო, ხო, მოგეთ სხვადასხვა სავარჯიშოები ვნახე, იქ ურჩია, იქ ისა. სხვადასხვა აქტივობები არის, რომელიც კონკრეტულ ენობრივ კონსტრუქციებზე მუშაობს, ან კონკრეტულ ლექსიკაზე და ეს ყველაფერი გროვდება და საბოლოოდ მივდივართ იქამდე, რომ ბოლოს უნდა ამეტყველდეს, აი, როდესაც უკვე წარადგენს თავის ნახატებს, თავის ერთ დღეს. აი, ასეთი სქემა გვაქვს, თითქმის ყველგან, ახლა სადაც ტექსტები ნაკლებად არის, იქ ტექსტების გაგებაზე არ ვართ ორიენტირებული. ეხლა ჩვენ განვიხილეთ ერთი ბილინგური სასწავლო ერთეული, ჩვენ ვნახეთ რა სტრატეგიებია და რა მეთოდოლოგია არის ჩადებული ამ ყველაფერში, ეს აუცილებელია, მე კარგად გავაგებინოთ ადგილობრივ მასებს, თქვენ ალბათ ხვდებით, რომ ერთად უნდა დასდეთ, მთლიანად გაიაროთ ერთი სასწავლო ერთეული ადგილობრივ მასწავლებელთან ერთად, კარგად გაიგოს მან რა უნდა აკეთოს და თქვენ რა უნდა აკეთოთ. და ეს ყველაფერი არის მიმართული სტანდარტის მოთხოვნებისკენ, რასაც მოითხოვს სამინისტრო, რის ცოდნასაც მოითხოვს და თუ ოდესმე აპირებენ ტესტირებების ჩატარებას, იქნება აი ამ ცნებებზე, გუშინ რაც ვილაპარაკეთ, ცნებებზე ორიენტირებულ სწავლებაზე, აი ამ ცნებების გამოყენებას უფრო შეამოწმებენ. ეხლა მასწავლებლებს ადგილობრივს გონია, რომ პროგრამა არის სახელმძღვანელი, ეს კარგად უნდა გავაგებინოთ, ახლა თუ დაინიშნება ტრენინგები, გავაგებინებთ, რომ პროგრამა ეს არ არის, ეს არის რესურსი მხოლოდ და ჩვენ უნდა აი მივიყვანოთ სტანდარტის მოთხოვნებამდე, იქ გუშინ სამწუხაროდ არ იყავით, მაგრამ მოისმენთ, ვინც არ იყავით აუცილებლად, რომ აი იმ ცოდნის გამოყენებით, რა ცოდნის გამოყენებით, რა უნდა შეძლოს მოსწავლემ და რა წარმოდგენები უნდა ჩამოუყალიბდეს. ამაზე არის მიმართული ეს რესურსები. ეხლა სხვათა შორის, როდესაც ბილინგური განათლება არის გამართული, გაგიკვირდებათ, უკეთეს შედეგებს იძლევა ვიდრე მონოლინგური განათლება. ესეთი საოცარი ექსპერიმენტი ჩატარდა საფრანგეთის სკოლებში, არის ქსელი ბილინგური განათლების, უпростоრად სექტორები არის სკოლებში და ჩაატარეს შედარება, ტესტირება კომპეტენციების შესაფასებლად და ყველა ელოდა უკვე იცოდნენ, რომ თქვათ საგნებში, თქვათ მათემატიკაში და ასეთ საგნებში უკეთესი შედეგი ბილინგვალებს ექნებოდათ, იმიტომ რომ უფრო მეტად ვითარდება, როგორ გითხრათ, აი მეტაკოგნიტური აზროვნება, უფრო მეტი ვარჯიშია ტვინის და იმისი და უკეთეს შედეგებს აღწევენ საგნებში. რატომღაც ასე არის ყველგან, სადაც ოღონდ გამართული, სადაც არის ბილინგური განათლება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მეთოდოლოგიურად ეს იყოს გამართული. თუ არ არის გამართული, პირიქით უარეს შედეგებს ვიღებთ. მაგრამ ყველა გაოცდა იმ ამბით, რომ იქ ფრანგული სკოლებია, ხო, რომ ფრანგულ ენასა და ლიტერატურაშიც უკეთესი შედეგები ჰქონდათ, მაშინ როდესაც 50% ესპანურად მიდიოდა სწავლა და 50% ფრანგულად და ვინც 100%-ით ფრანგულად სწავლობდა, მათზე უკეთეს შედეგები იმათ ჰქონდათ. და ეს ახსნეს, მეცნიერებამ ახსნა.
რომ ფრანგი, როდესაც სწავლობს ბუნების მეტყველებას ფრანგულად, ის ენაზე საერთოდ არ ფიქრობს. და ბილინგური განათლებაში ბავშვი, როდესაც აწყდება იმას რაღაცა პრობლემებს მეორე ენაზე, უკვე იწყებს ეს აბრუნებს მშობლიურ ენაზე, ეს როგორ არის? გაცილებით უფრო მეტად ფიქრობს ენაზე, ვიდრე მონოლინგვა ბავშვი, მონოლინგურ განათლებაში მყოფი ბავშვი. კარგით, ეხლა რაც შეეხება ბილინგურ განათლებაში ენების მონაცვლეობის 3 ტიპი გვაქვს, მე მგონი იმდენი კვლევა არაფერში არ ჩატარებული, რამდენიც ბილინგურ განათლებაში და გამოიყო 3 ტიპი ენების, როგორ მოხდეს ენების მონაცვლეობა. მოდით ჯერ პირველზე გავამახვილოთ ყურადღება, ერთი არის მაკრომონაცვლეობა, მეორე მეზო, მესამე მიკრო. ეხლა ვნახოთ მაკრომონაცვლეობა რა არის. ეს არის სასწავლო გეგმის დონეზე დაგეგმვა ენების მონაცვლეობის. ანუ რა შეკითხვას პას, რომელ კლასში რომელი საგანი ისწავლება მონოლინგურად, რომელი ისწავლება ბილინგურად, ხო? აი ამის მოდელი გავაკეთეთ, აგერ. ეს არის თქვა დაწყებითი კლასი. ეხლა ამიტომ ქვია მაკროდონე, მაღალი დონე არის, ხო? მთლიანობითი ხედი არის. აგერ მარცხენა თუ როგორ იქნება, მარცხენა სვეტში კლასები არის, ხო, პირველიდან მე-6-მდე. ზევით ჩვენ ვხედავთ, რომ არის საგნები, რომელსაც პირველიდან მე-6 კლასამდე სწავლობს ბავშვი, ხო? აი, ლურჯად არის, რაც ქართულად მიდის და ეს არის ქართული ენა არაქართულენოვანებისთვის, ყვითლად არის, რაც მიდის მშობლიურ ენაზე. სტაფილოსფრად არის მშობლიურ ენაზე, ოღონდ მშობლიურ ენა და ლიტერატურა, რომელიც ფრინად მშობლიურ ენაზე მიდის. ნუ უცხოურ ენაზე არ ვიცი სიმართლე გითხრათ რაფერი შემერჩია, მაგრამ მაინც კი მშობლიურ ენას იყენებენ, როცა უცხოურ ენას ასწავლიან, ამიტომ დავდოვე ყვითლად. სტაფილოსფრად არის საგნები და მწვანე და სტაფილოსფერი საგნები, რომელი მიდის მონოლინგურად, ანუ მშობლიურ ენაზე, რომელი მიდის ბილინგურად. აი, თუ ნახავთ მათემატიკას, მეორე კლასიდან ვიწყებთ ბილინგურად. მეორე, მესამე, მე-4 კლასი. აი, რაც არის გამწვანებული, აქ აგვაქვს ჩვენ რესურსები შექმნილი. და ეს რესურსები უკვე რიგდება სკოლებში, ზოგან მისულა კიდევაც. ეხლა რო გითხრათ, მათემატიკაში ჯერჯერობით სახელმძღვანელო არ გაგვიკეთებია, ახლა ვიწყებთ გაკეთებას და შემდეგი წლისთვის იქნება, მაგრამ მეორე კლასის რესურსებიც არის, მესამე კლასის, მე-4 კლასის, როგორც ძალიან გავს სახელმძღვანელოს. ესე იგი, ეს არის მასწავლებლის გზამკვლევი, სადაც აი ასე, როგორც ეხლა თქვენ ნახეთ მე და საზოგადოების სახელმძღვანელო, აი ესე არის დალაგებული ყველაფერი. და არის მოსწავლის სამუშაო ფურცლების ქვია. ეს არის წიგნი და რვეული ერთად აღებული რა. შიგნითვე შეუძლია ჩაწეროს. მოკლედ. რასაკვირველია, ეს რესურსი ნელ-ნელა ჩანაცვლდება სახელმძღვანელოებით. მომავალ წელს მეორე კლასი, შემდეგ მესამე, შემდეგ მე-4. თუმცა მანამდე ნახავთ, რომ საკმაოდ სრულფასოვნად არის გაკეთებული. რაც შეეხება ბუნების მეტყველებას, აქ ჩვენ მესამე და მე-4 კლასისთვის გვაქვს მომზადებული რესურსები. მესამე კლასში სახელმძღვანელო არის პირველი ნაწილი და ეხლა ვცდილობთ მოვასწროთ, რომ მეორე ნაწილიც გავაკეთოთ, არ დღე გვძინავს, არ დღამე ამდენი რესურსების მომზადებას ძალიან დიდი დრო და ენერგია სჭირდება. ენერგიას არ ვუჩივით, მაგრამ დრო ძალიან მცირე არის ამ ხელა სამუშაოთვის. და მესამე კლასში ნახავთ, რომ არის ასევე რესურსები, ანუ მასწავლებლის გზამკვლევი და მოსწავლის სამუშაო ფურცლები დავარქვით, ხო? ანუ ეს უფრო იაფი გამოცემაა ვიდრე სახელმძღვანელო, თუმცა ყველანაირი აქტივობა არის, დასაწერიც, არადასაწერიც, რესურსებიც, რა ვიცი, რაც საჭიროა, ყველაფერი არის შიგნით. შემდეგ სპორტი, სპორტი ჯერჯერობით მიდის ჩვეულებრივად, რაც შეეხება სახვით ხელოვნებას. მეორე, მესამე, მე-4 კლასის რესურსებია. მეორე კლასში სახელმძღვანელო არის, პირველი ნაწილი გავაკეთეთ, ეხლა ვაკეთებთ მეორე ნაწილს სახელმძღვანელოში, შემდეგ მესამე, მე-4 კლასისთვის აქ არის რესურსები. ეს რესურსები სამწუხაროდ, აი თვითონ ისინი რაც არის ილუსტრაციები, ძალიან ბევრია საჭირო სახვით ხელოვნებაში, ეს უფრო ელექტრონულად არის. სახელმძღვანელოში შიგნით ყველაფერი არის, არაფერი სხვა არ გჭირდებათ. აქ ელექტრონული რესურსები დასჭირდებათ მასწავლებლებს და ჩვენი ექსპერტები ამას მოგაწვდიან.
და შემდეგ მუსიკა მშობლიურ ენაზე არის და მე და საზოგადოება ჩვენ ვნახეთ მესამე კლასის სახელმძღვანელო, ხო, აქ სახელმძღვანელოს პირველ ნაწილი გვაქვს და მეორეზე ვმუშაობთ და ასევე რესურსები. ანუ რესურსები პირველი სემესტრი ყველა მზად არის, უბრალოდ ძალიან დაგვიანებით მოვიდა სკოლებში, იმიტომ რომ ნუ უზარმაზარი დრო დასჭირდა ამ ყველაფრის დაკაბადონებას, კინაღამ გადაგვერიანეს. დამკაბადონებლები ძალიან რთული იყო. ეს ყველაფერი 59 სხვადასხვა ერთეული არის. წარმოიდგინეთ, ცალკე ქართულ სომხური, ცალკე ქართულ აზერბაიჯანული, მაგრამ სანამ ეს გაკეთებოდა, მანამდე ქართული ვერსიები უნდა გაკეთებულიყო იმაზე, მოკლედ მთელი ამბავი. და აი ახლა ვმუშაობთ მეორე სემესტრის მასალებზე და წამოგეწევათ, არ ვიცი, ალბათ მარტში, ივნისში და მანამდე ამით იმუშავებთ და ჩვენ საქართველოში არის გაკეთებული რესურსები. აქ ოდნავ სხვანაირი მეთოდოლოგია გვაქვს გამოყენებული, ოდნავ სხვა და ამას ვნახავთ. თუმცა ნახავთ უფრო თვითონ ვინც ხართ ჩვენ საქართველოში. ამ საგნის სპეციალისტებად. ენათა მონაცვლობის დაგეგმვა სასკოლო. ეხლა მეზომონაცვლობა, ჩვენ ვთქვით, რომ მაკრომონაცვლობა ვნახეთ, ხო? სასწავლო გეგმის დონეზე ვხედავთ, სად გვაქვს მონოლინგური, სად ბილინგური. მეზომონაცვლეობა რა არის? ესეც იგეგმება, ისიც იგეგმება, ესეც იგეგმება, ხო? წინსწრებას ვგეგმავთ ამ ყველაფერს. კონკრეტული სასწავლო ერთეულის შემუშავების პროცესში აქტივობების დონეზე ვგეგმავთ. ანუ საგნების დონეზე არა, აქტივობების დონეზე, რომელი აქტივობა ჩავატარო მშობლიურ ენაზე, რომელი ჩავატარო სახელმწიფო ენაზე. ეხლა მე გეკითხები ჩვენი მასალა რაც ვნახეთ ვეტერინარის ერთი დღე მაკრომონაცვლეობაა თუ მიკრომონაცვლეობაა თუ მეზომონაცვლეობაა შეიძლება თუ არა ვთქვათ რომ აქ ჩვენ გვაქვს მეზომონაცვლეობა იმ სასწავლო ერთეულში რომელიც ახლა ერთად განვიხილეთ მეზო გვაქვს რა თქმა უნდა იმიტომ რომ პირველად დავიწყეთ მშობლიურ ენაზე მერე ქართულად მერე ეს რაც ანუ ერთმანეთს ენაცვლება მშობლიური ენაზე აქტივობები, ქართულ ენაზე აქტივობები. ეხლა ასეთი ის არის, ნახეთ, ნუ ბევრგან მოდის ასეთი ინფორმაცია სკოლებიდან, რომ აი დირექტორმა ან ვიღაცამ თქვა, რომ 10 წუთით შეხვალ თქვათ ან 15 წუთით ქართული, 20 წუთით მშობლიური ენა. აი ასეთი მექანიკური დაყოფა დროის მიხედვით გამოვა მართებულია თქვენი აზრით? აი, ყველა აქტივობა ხო მაშინ როგორ უნდა ქნა? გავიდეს აზერბაიჯანელი მასწავლებელი და ქართველმა ილაპარაკოს და მეორეზე შემოწეს ეგრე არ გამოდის, მე მგონი. მე მასე ვფიქრობ. ყველაფერი აი ერთობლივად სხვებსაც თუ გაქვთ მოსაზრებები, აბა სხვები გააქტიურეთ, როგორ ფიქრობთ, გამოვა ასე რომ ასე დავგეგმოთ, რომ 20 წუთი შენ, 15 წუთი შენ, ან 20 სულეთია მოკლედ. არა, იმიტომ რომ დიდი შრომა დაგვჭირდება, მას ვახსნათ საინტერესოდ თორე ის 10 წუთის განმავლობაში ვერაფერს ვერ მოვასწრებთ, ისედაც პატარებია, უჭირთ, ისედაც კი ბატონო, ანუ როგორ უნდა გავყვეთ, ენები როგორ განაწილდეს, რას უნდა დავეფუძნოთ? მე ვფიქრობ, რომ ანუ ჩავატაროთ მთლიანად ქართულ ენაზე, თუ რაღაცა ისეთი, ვთქვათ, საკითხია, რომელიც ვერ გაიგეს ბავშვებმა, მაშინ მასწავლებელმა თვითონ, ძირითადი მასწავლებელმა თვითონ თარგმნოს ან რაღაც უკვე ჩვენთან ერთად ითანამშრომლოს. მე ვფიქრობ ეგრე. სხვა მოსაზრება არის? მე მაგას არ ვფიქრობ. მე პირიქით ვფიქრობ, რომ მით უმეტეს მეორე, მესამე, მეოთხე კლასი ვიღაც ლაპარაკობს. ნუ ანუ მეორე, მესამე, მეოთხე კლასში ჯერ ისედაც ძალიან დიდი პრობლემა არის საერთოდ არიციან ქართული ბავშვებმა. თავენ მშობლიურ ენაზეც კი უჭირთ აზროვნება, ამიტომ ჯერ უნდა იყოს აზერბაიჯანულად და ნელ-ნელა უნდა თან შევაპაროთ პარალელურად ქართულადაც. თან პლუს ამას, როდესაც ქართულად რაღაცას ვუხსნით, ხომ, იქ თარგმანის დონეზე არაფრით არ შეიძლება. აი მით უმეტეს აი სახვითი ხელოვნება იყოს თუნდაც, ხო? აი გვაჩვენებ მე მაგალითად მოსწავლეებს, რომ ეს ასეთია, ეს არის და ისე უფრო კარგად იმახსოვრებენ. ვიდრე ის, რასაც მასწავლებელი ეუბნებათ აზერბაიჯანულად და მე ვუთარგმნო, ეს გამორიცხულია. მასე ვერასოდეს ვერ ისწავლიან. კი ბატონო, გეთანხმებით. აი ხა მე გეკითხებით. აი გაქვთ ეს რესურსი. აი ეს რესურსი.
როგორ რის მიხედვით განაწილდება ენა საგაკვეთილო პროცესებში, საგანმანათლებლო პროცესში? აი, უნდა ჩავატარო ეს, რომელ ენაზე ჩაატარებთ ამას? ჯერ სომხურ ენაზე? უნდა. ანუ ეს აქტივობა ჩატარდება სომხურ ენაზე. თუ აზერბაიჯანულ სექტორში ვართ, სად არის? აზერბაიჯანულად რა თქმა უნდა. ჩატარდება აზერბაიჯანულ ენაზე. ხომ სწორია, არა? ანუ ეს რესურსი თვითონვე კარნახობთ თქვენ ენათა მონაცვლეობას. აი შემდეგ გადავედი აქა, ხო? აი ეს აქტივობა გაკეთდა მშობლიურ ენაზე, ეს და ეს აქ ორი აქტივობა, ერთი ეს, ხო? აი აქ გადავედი, ხო? რომელ ენაზე ჩავატარებ ამას? რასაკვირველია მშობლიურ ენაზე, იმიტომ რომ რესურსი მშობლიურ ენაზეა მოცემული და რამდენი დროც დამჭირდება, იმდენ დროს გამოვიყენებ. შეიძლება 2 გაკვეთილი დამჭირდეს, 2 გაკვეთილს გამოვიყენებ. შეიძლება 3 გაკვეთილი დამჭირდეს, 3. შეიძლება 1 გაკვეთილში დავძლიო, 1 ანუ ეს უკვე მოსწავლეებზეა დამოკიდებული, რა დროც მას დასჭირდებათ იმისთვის, რომ ეს შეისწავლონ, აი იმ დროს დავხარჯავთ, იმისთვის, რომ ეს გავიაროთ. აი ესეც წავა, ხო, მშობლიურ ენაზე. ეხლა მივადექით ამას. აბა, ამას რომელ ენაზე ვაკეთებთ? ამას უკვე ქართულად ვაკეთებთ. ქართულ ენაზე, ანუ აქ უკვე ქართული ენის ბილინგური სპეციალისტი ჩაატარებს ამ აქტივობას, შემდეგ ჩაატარებს მეორე აქტივობას, ხო? შემდეგ ჩაატარებს ამ მესამე აქტივობას და ჰოპ, მივადექით ისე მშობლიურ ენაზე. ანუ მშობლიურ ენაზე მივადექით, ახლა უკვე მშობლიური ენის მასების ჯერია. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ თვითონ რესურსები თქვენ კარნახობთ, როდის ჩაატაროთ იმ ენაზე და როდის. თუ ამ მშობლიურენოვან აქტივობას ვატარებთ, მშობლიურ ენაზე ვატარებთ. თუ ქართულ ენაზე ვატარებთ, ქართულ ენაზე. ამას კარნახობს თვითონ რესურსი. ამიტომ ადგილობრივებს ჩვენ შევხვდები და ავუხსნით დირექტორებსაც და მასწავლებლებსაც, რომ როგორც ითხოვს რესურსი, ისე უნდა წავიდეს პროცესი ენათა მონაცვლეობის. ანუ თქვენ გეწოდინებათ, გეტყვით მასწავლებელი, რომ მშობლიო ეტყვით, რომ აი მე უკვე ამას ვაკეთებ, ვამთავრებ, უკვე შენი ჯერია. თვითონაც თქვენ ხო დაინახავთ. მშობლიური ენის მასებელს დაინახავს და თქვენს დაინახავთ, ხო? რომ ეხლა მშობლიურენოვანი აქტივობა მოდის რესურსებში თუ ქართულენოვანი აქტივობა. გასაგებია მეგობრებო, თუ რამე შეკითხვა დარჩა აქ. ეს კარგად უნდა დავინახოთ, რომ ეს კარგად უნდა დავინახოთ. როგორ? ოღონდ სახელმძღვანელოები როდის იქნება სახვით ხელოვნებაში? არის, უკვე ზოგ სკოლაში უკვე აზერბაიჯანული. ხოლოდ აზერბაიჯანული. ნახეთ, ეხლა რესურს ცენტრებში ყველგან არის დარიგებული და ჩვენ პარასკევს შევხვდები რესურს ცენტრებს და დაარიგებენ სკოლებში უკვე. ასე რომ მიხვალ თქვენ ისა მეორე სემესტრის დასაწყისში უკვე იქნება დარიგებული ყველაფერი. შვენიერი. სკოლებში. ბავშვისია საჭირო, ანუ რა ბავშვია ის ანუ კლასში. ანუ ბავშვისია საჭირო ბავშვისია დასწრებას ანუ დღეს ჩვენ მივიღეთ წიგნები. ხო. ძალიან კარგი. წიგნის სიები, იცით რა, რაოდენობები არის დათვლილი წინასწარ, რომელ სკოლაში რამდენი ბავშვი არის, თქვათ მეორე კლასში და იმის მიხედვით დათვლილია რესურსები. იმიტომ დაგვჭირდა ძალიან დიდი დრო, მასებლის რაოდენობები, მოსწავლების რაოდენობები, აზერბაიჯანელოვანი, სომხურენოვანი, ეგ ყველაფერი ჯერ წინასწარ განისაზღვრა, იმიტომ რომ უამისოთ რაოდენობები ხო უნდა იცოდე, რომ იცოდე რამდენი გაქვს დასაბეჭდი და რა თანხა უნდა გადაიხადო, ხო, გამომცემლობებს და იმათ, ვინც ბეჭდავს. ისე რომ რაოდენობების მიხედვით სახელგვარები არ წერია, მაგრამ მეორე კლასში იციან, რომ მეორე კლასში ვთქვათ ამ და ამ სკოლაში არის დაუშვათ არ ვიცი 35 მოსწავლე, ვთქვათ სიტყვაზე ვამბობ. იმათთვის იმ სკოლისთვის იქნება 35 სახვითი ხელოვნების სახელმძღვანელო. გასაგებია, ანუ რაოდენობები განსაზღვრულია წინასწარ. ამ ხრივ წესი დარიგით პრობლემა არ უნდა შეიქმნას. კარგით, მეზო მონაცვლეობა გავიგეთ.
თქვენ ეხლა გაცივით უკეთეს მდგომარეობაში ხართ, რომ უკვე ეს რესურსები არის, ჩვენ აქ შედვართ გუნდი და ვფიქრობთ და რა ვიცი, რა გითხრათ, აბა ხო ნახეთ როგორი ნამუშევარია რა. აი ყველა საგანში ასე მუშაობთ, უკვე მეზომონაცვლეობა დაგეგმილია, უკვე განხორციელებულია, თქვენ უბრალოდ უნდა ამას გაყვეთ და რასაკვირველია დიდი სამუშაო გაქვთ ჩასატარებელი, რომ აი ეს მოსწავლეები ადგილზე ამ ყველაფრის დანერგვა განხორციელება რასაკვირველია უზარმაზარ ენერგიას მოითხოვს მასწავლებლის მხრიდან. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად შეგიწყოთ ხელი და რაც შეიძლება კარგად აწყობილი რესურსები მოგცეთ და იმედი გვაქვს, რომ ეს რესურსები დიდად დაგეხმარებათ და სერიოზულ შედეგებს დავდებთ მერე. მე სულ იმას ვამბობ, ქართულენოვან სკოლებს უნდა ვაჯობოთ. კიდევ გვაქვს მესამე მიკრომონაცვლეობა. მიკრო ხო პატარას ნიშნავს რა? ეს არ იგეგმება. უბრალოდ გამოიყენება საგაკვეთილო პროცესში ტომპერილებალა ბაზი დემონტვი. გამოიყენება აი ოჯახში გვაქვს ისა ბილინგური განათლება რომ იცოდეთ. გამოიყენება საგაკვეთილო პროცესში, როდესაც აი რაღაც მონაკვეთი ძალიან ძნელად გასაგები იყო ქართულად, გადავალ რეფორმულება მშობლიურ ენაზე გავაკეთებ, გადმოვალ უკან. მაგრამ ეს არ უნდა იყოს წარამარა, ხო გესმით, თუ წარამარა, მაშინ გამოდის რომ თარგმანია. არა. ეს ისე იშვიათად, როდესაც ძალიან საჭირო გახდა რაღაცის გამო. შემდეგ, რაც შეეხება ტერმინებს და ცნებებს, ეს ყოველთვის ორენოვანი უნდა იყოს. ისედაც ვამბობთ, რომ გააკეთეთ ორენოვანი პლაკატები, ხო? ეს ორენოვანი პლაკატები, ორენოვანი ლექსიკონები, განსაკუთრებით დარგობრივი ტერმინები, რაც არის ორ ენაზე უნდა ჰქონდეთ აუცილებლად ბავშვებს და ვიყენებთ ენობრივი უკუგებისას, როდესაც ჩვენ რაღაცა ენობრივ შენიშვნას ვაძლევთ მოსწავლეს. აი აქ არის დიდი ხიფათი, რომ რეფორმულირება რომ უნდა მოხდეს, ამ დროს გააგრძელებენ და მიდიან მშობლიურ ენაზე გრძელდება პროცესი. არა. ეს მართლა საგანგებო შემთხვევა, როცა ძალიან საჭირო არის, რომ არ გაწყდეს პროცესი გაგების და შემდეგ გადმოვდივართ და ვაგრძელებთ. ეხლა რაც შეეხება ენობრივ უკუგებას, ხო? თუ აღარ მიდის. აი ენობრივი უკუგების ტიპები შესწავლილია, ესეც ძალიან ბევრი კვლევა ჩატარდა და აღმოჩნდა, რომ უკუგება, ანუ როდესაც მე მინდა რომ უკეთესად თქვას, რას თქვა, ან შეცდომი თქვა, მინდა გავასწორო, ხო, არსებობს უნაყოფო უკუკავშირი, რომელიც არავითარ შედეგს არ მოგცემს. ეს როდის ხდება? როცა პირდაპირ შენ თვითონ უსწორებ. ასე კი არ უნდა გეთქვა, ასე უნდა გეთქვა. მეორე დღეს, მესამე დღეს და ისევ იმ შეცდომებს დაუშვებს. ყოველთვის დაუშვებს იმ შეცდომას. ამიტომ ნაყოფიერი უკუკავშირი რა არის? როდესაც დააფიქრებთ შეცდომაზე, აი მაგალითად ვისი თქმა გინდოდა, რას გულისხმობ, ვერ მივხვდი გამეორებინეთ. ან კიდე აღმოაჩენინებთ შეცდომას, მიუთითებთ, რომ უი, მოიცა, აქ ეს ასე უნდა გეთქვა, თუ როგორ უნდა გეთქვა. ასეთ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვაფიქრებთ შეცდომაზე, და დავეხმარებით, რომ შეცდომა აღმოაჩინოს და გაასწოროს, ეს გაცილებით მეტ შედეგს მოგცემს. ეს უკუგების ტიპები ჩადებული მაქვს ხოლმე რესურსებში და შეგიძლიათ იქაც ნახოთ. კარგით, ესე იგი, აი რაღაცა არ მიმორჩილება. ხო, ვის რა წვრილი ხა, საგნის მასწავლებელი, ენის მასწავლებელი, ნუ ძალიან ცოტა არის საერთოდ თანამშრომლობა, მაგრამ რომ ვიცოდეთ. საგნის მასწავლებელი ყოველთვის რჩება საგნობრივ კონტექსტში. ეხლა ჩვენ მივყვეთ და ბრუნვით, მაგალითად რაღაც სიტყვა შემოვიდა და ბრუნვა შეეშალა და დავსწრე და აბა როგორი ბრუნვის და ვავარჯიშოთ. არავითარ შემთხვევაში საგნის გაკვეთილზე ეს არ უნდა მოხდეს. თუ პრობლემა აქვს, გადავცეთ მასწავლებელს, ვუთხრათ, რომ აი, რა ვიცი, ამის ბრუნვები ეშლება და იქნებ მასწავლებელი გაიტანს ამას საგნობრივი კონტექსტიდან და ენობრივ პრობლემებს დაამუშავებს. ჩვენ შეიძლება მოვინიშნოთ რაღაცეები და მივცეთ ენის მასწავლებელს. საგნის მასწავლებელი კომუნიკაციის პრობლემის მოსაგვარებლად შეიძლება ცოტა ხნით რაღაც ენობრივ ფორმაზე გადავიდეთ, მაგრამ ისევ საგანს გააგრძელებს, ხო?
და ენის მასწავლებელი რასაკვირველია საგანგებოდ გააზრებულად და ანალიტიკურად დაამუშავებინებს ენობრივ საგნებს. ასე რომ ეს ორი აი ეს განსაკუთრებით უფრო პრობლემა არის, როდესაც ბილინგური სპეციალისტი მანამდე მეორე ენის მასწავლებელი იყო, ან ფილოლოგი არის გადახვევები ხოლმე რომ იჭრებიან როლებში და ენის სწავლებაზე გადადგიან და საგნის სწავლებისას ეს არ უნდა მოხდეს. ჩვენ საგანში სულ სხვა იქ უბრალოდ ფუნქციურად უნდა გამოიყენოს ეს ენა საგნისთვის, ხო? ეს არის ენა საშუალება რომ საგნობრივი საკითხები ვისწავლო. ეხლა ჩვენ მონიტორინგის დროს რა პრობლემები ამოვიდა, მაინც გაგიზიარებთ რომ ცოტა ყურადღება მიაქციოთ. ანუ ხშირი არის თარგმანი. ეს უნდა აღიკვეთოს. რაც ქართულად არის მოცემული ჩვენ სახელმძღვანელოში და რესურსებში გააკეთეთ ქართულად. როგორმე გააგებინეთ. იქ ხო ნახეთ რამდენი რამე გვაქვს გათვალისწინებული. თუ ხანდახან შეიძლება მოხდეს რომ ნუ არა წარმოუდგენელია, მაშინ თლიანად მშობლიურზე წაიყვანეთ. იმას ნუ იზამთ რომ ქართული და მშობლიური აი ესე გამოიყენოთ ერთსა და იმავე აქტივობის პარაგრაფში. აქტივობა ან წავა მშობლიურ ენაზე, ან წავა ქართულ ენაზე. არავითარ შემთხვევაში ერთი აქტივობა ორივე ენაზე არ წავიყვანოთ. მშობლიურ ენაზე მაღალი საზრუნო უნარების გააქტიურებას არ ექცევა საკმარისი ყურადღება და იქ აი ეს შეკითხვები რო გვაქვს, მაგრამ ეს იმის ბრალიც იყო, რომ წესირად არ იყო ნათარგმნი რესურსები და ამიტომ ამ მასწავლებელმა ამას საგანგებო ყურადღება უნდა მიაქციოს ადგილობრივმა მასწავლებელმა. ის შეკითხვები არ უნდა გამოვტოვოთ, რომელიც სააზროვნო შეკითხვები არის, ხო? ჭიდრო თანამშრომლობა არ არის ხოლმე მასწავლებელს და სპეციალისტს შორის და მე მგონია რომ ეს რესურსები რა კი ეხლა გაკეთებული არის უკვე მოგცემთ იმის საშუალებად რომ უფრო მჭიდროდ ითანამშრომლოთ. ხო, კარგი, დანარჩენი მერე სხვა დროს ვნახოთ. ეხლა დაგვრჩა უკვე შეფასების საკითხი, რა ვიცი, ძალიან თუ დაიღალეთ პრინციპში მალე დავამთავრებთ. ცოტას გაუძლებთ კიდე თუ ვეღარ უძლებთ. გავაგრძელოთ ხაბერთან. ხო, ნუ აი მაქსიმუმ 15 წუთი დაგვჭირდეს რა და ცოტა მობილიზება გვინდა რომ ესეც კარგად გავიაზროთ. ანუ რასაკვირველია რატომ ვამბობ ჩემ განმავითარებელ შეფასებას, ხო? ჩვენ გუში ვნახეთ რომ განსჯა, დასჯა, მარცხის შიში დაშინება არ გვინდა, თუ კი ვაფასებთ, იმიტომ ვაფასებთ რომ ვნახოთ რა ხარვეზებია და წინსვლაში შეუწყოთ ხელი. ყველა ერთმანეთის მიმართ ასე უნდა ვიყოთ, თქვენ ჩვენს მიმართ, ჩვენ თქვენს მიმართ, თქვენ ბავშვების მიმართ და აი ესე აშენდება განათლების სისტემა, სხვანაირად ვერა. აი ნახეთ ჩვენ გუშინ ვილაპარაკეთ რომ ჩვენ ორიენტირებული ვართ ცოდნის სტრუქტურებზე, რომელიც უნდა ჩამოყალიბდეს თავში, აი დაფესვიანდეს, ხო, იმისთვის რომ კარგი ნაყოფები გამოიღოს, გახსოვთ ხო მცენარის დაგანვითარებას რომ შევადარეთ ეს პროცესი. ცოდნის სტრუქტურები, ხო, აი ცნებას აქვს თვითონ მოიცავს ცოდნის სტრუქტურებს და ცოდნის სტრუქტურები უნდა ჩამოაყალიბო და არა ცალკეული რაღაცა სხვადასხვა კომპონენტები, ფაქტობრივი ინფორმაციების გროვები ჩვენ არ გვაინტერესებს. და არც ხო. ხო. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვაფასებთ, ჩვენ ცოდნის სტრუქტურას ვაფასებთ. აი ჩვენ ვიყენებთ შედეგების შეფასების ტაქსონომია ჰქვია მას. და აი ეს ლოგო, რომელსაც ხედავთ, ბიჭი, რომელსაც ხელი აქვს მოკუმული, მერე ერთი თითი ნიშნავს, რომ ერთი რაღაცა სტრუქტურა მაქვს, ხო? პრესტრუქტურული ეს ბიჭი არის, რომელსაც სტრუქტურები თავში არ აქვს ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. რასაკვირველია. აი შეხედეთ მე მაგალითად, ხო? ქიმიაში და ფიზიკაში შეიძლება პრესტრუქტურულ დონეზე ვიყო, ხო? თითქმის არაფერი არ ვიცოდე, თუმცა აი H2SO4 რო გოგირდიც ის არის ხო არ მეშლება. ხო, ანუ უნისტრუქტურულ დონეზე ვარ, კარგი. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე უნარები არა მაქვს, რომ მე აზროვნება არა მაქვს. იტყვით ახლა ჩემზე რომ აზროვნება განუვითარებელი ადამიანი ვარ? არა, ვერ იტყვით. უბრალოდ მე იქ ცოდნები არა მაქვს. იმ სფეროში არ მაქვს ცოდნები. ასევე ბავშვს არ აქვს შეძენილი გარკვეული ცოდნები, აი ერთი სასწავლო ერთეული ვეტერინარი გავიარეთ, ან გააცდინა საერთოდ, ან რა ვიცი, საერთოდ ვერ დავაინტერესე, არაფერი არ გააკეთა და დარჩა პრესტრუქტურულ დონეზე ინსტიტუციაზე ვერაფერი ვერ მითხრა. უნისტრუქტურული დონე არის, როდესაც რაღაცა ერთი ცოდნა მაქვს, რაღაცა ერთი ცოდნა და უფრო ზოგადი. აი მაგალითად რა ვიცი რა ავიღოთ, აი გუშინ გავიარეთ, ხო, ისა კონსტრუქტივისტული პრინციპები, ხო?
აი თქვათ ეროვნულ სასწავლო გეგმაში მოცემული კონსტრუქტივისტური პრინციპები, ხო? უნისტრუქტურულ დონეზე მყოფმა რა შეიძლება მითხრას, რომ ეს არის კარგად რომ ასწავლი. დავუშვათ, რაღაცა წარმოდგენა შეიქმნა და კარგად რომ სწავლობს, მაგრამ ეს იქნება უფრო ზოგადი რაღაც წარმოდგენა და ვერც ნიუანსებში შედის, ვერც დეტალებში. აი მულტისტრუქტურული დონე არის, როცა სხვადასხვა ცოდნები მაქვს, მაგრამ კავშირს ვერ ვხედავ ამ ცოდნის სხვა კომპონენტებს შორის. მაგალითად, რა სიტყოდა იმაზე რა ქვია რა ვთქვი ახლა კონსტრუქტივისტურ პრინციპებზე, ხო? იმ პრინციპებზე, რომელიც ასევე გეგმა შეტაკში განვიხილეთ, შეიძლება თქვას, რომ ეს არის, როცა აი დავალებად აძლევ რომანს, ან დავალებად აძლევ, რომ ჭიანჭველების ფერმა გააკეთოს. ეს არის, როცა ბევრ შეკითხვებს დასვამ. აი რაღაცა ნახეთ, ნაგლეჯები არის ცოდნების, რომელიც შეიძლება სწორია, მაგრამ ვერ ამთლიანებს, ვერ აერთიანებს, მიმართებებს ვერ ხედავს ცოდნის ამ კომპონენტებს შორის. ხო, ამიტომ ეს დანაწევრებული და არა ქმედითი ცოდნა არის. დანაწევრებული ცოდნებია მოკლედ. შემდეგ მიმართებითი დონე, ნახეთ როგორ არის, აი ასე, ხო? ანუ აქ არის რომ მეც რაც მასწავლეს იმ კონტექსტში ვაკავშირებ ცოდნებს ერთმანეთთან. მიმართებითი დონე არის, როცა ვკითხავ, რომ აბა, ეროვნული სასწავლო გეგმის საგანმანათლებლო პრინციპებზე რას მეტყვი და ეს არის პირობების შექმნა, ხო? იმისთვის, რომ თავისი შესაძლებლობები განავითაროს მოსწავლემ და დაიწყებს უკვე ამის განხილვას, რომ სასტარტო მდგომარეობა უნდა შეისწავლო ბავშვის, რომ მისი წინარე ცოდნაზე დაფუძნებით ცოდნასთან კავშირში მიაწოდო მასალა მერე ისა რა ქვია ფუნქციურ კონტექსტში დაამუშავო, რომ დაინახოს რატომ შეკითხვები, როგორ შეკითხვები და ანუ ასე შემდეგ, ანუ და ამ პროცესში დააკვირდება სწავლის პროცესაც და სწავლის წელსაც დაეუფლება. აი, როდესაც უკვე აი ამ ყველაფერს ერთმანეთთან კარგად აკავშირებს, ხო? ამ სხვა ცოდნებს, აი რაც ვნახეთ ჩვენ მაგალითად ქვეწარმაველთან დაკავშირებით, მაგალითად ინსტიტუციასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ეს იქნება მიმართებითი დონე. ნუ გაფართოებულ დონეზე და აბსტრაქტულ დონეზე პრეტენზია ნუ გვექნება, მიმართებითი დონე არის საუკეთესო მიღწევა. ეს დაძლეული არის სტანდარტის მოთხოვნები და შედეგები, თუ ბავშვი მიმართებით დონეზე არის. გაფართოებული დონე რა იქნება, როდესაც მე შემიძლია აი სხვადასხვა სისტემაში განვიხილო კონსტრუქტივისტურ პარადიგმაზე დგანან თუ არა, შევადარო ერთმანეთს იქი ძლიერი და სუსტი მხარეები კონსტრუქტივისტური პარადიგმიდან, ან სულაც უფრო შორს წავიდე და აი სოკრატესეული სწავლება არის თუ არა კონსტრუქტივისტური სწავლება, ან სოკრატე როგორ შეაფასებდა ეროვნულ სასწავლო გეგმას დღეს, ეს უკვე არის აბსტრაქტული გაფართოებული დონე, როდესაც მე შემიძლია სრულიად განსხვავებულ კონტექსტებში ინტერპრეტაციები და იმით სხვადასხვა თვალსაზრისებიდან განვიხილო ცოდნა. მაგრამ ნუ ამის პრეტენზია დღეს არავის არ აქვს. მიმართებითი დონე არის საუცხოო შედეგი. აი ეხლა ნახეთ, თითქოს რთულად ჟღერდა, რაც გითხარით, მაგრამ ჩვენ გითხარით, რომ სახელმძღვანელოს მასწავლებლის სახელმძღვანელოს ბოლოში მოცემული არის შეკითხვები. აი ეს არის ბოლო აქტიობა, ამის მერე ვამთავრებთ, მეგობრებო, არა, უფოსოვეთ სქემასაც განვიხილავ და მორჩა. აი დააკვირდით ამ შეკითხვებს და მითხარით, რომელ შეკითხვას შეუძლია გამოავლინოს მიმართებითი დონე. ეს რასაკვირველია, უკავშირდება ჩვენ მე განხილულ თემას, ხო? ვეტერინარის ერთი დღე. აი აქ არის შეკითხვები, რატომღაც 6-ით იწყება, არ მივაქცია ყურადღება, არ ავშავს 6-დან 14-მდე. დააკვირდით ამ შეკითხვებს და აი გთხოვთ, რომ ვისაც არ გიაქტიურიათ, გააქტიურდეთ, თამთას ვთხოვ, რომ შეხედოს, ვინ აწევს ხელს და ვინ არა. უბრალოდ ვინ არა კი არა, ვინც აწევს ხელს სიტყვა მისცეს. დავაკვირდეთ და მითხარით, აი შეკითხვას რომ დავსვამ, ნუ რასაკვირველია, რას მიპასუხებს ბავშვი ერთია, მაგრამ ამ შეკითხვით შემიძლია გავარკვიო, ეს ბავშვი მიმართებით დონეზე არის თუ არ არის, თუ ეს შეკითხვა ამის საშუალებას მე არ მაძლევს. აი მაგალითად, პირველი შეკითხვა რომ სად მუშაობს ვეტექიმი. ამ შეკითხვას შეუძლია დამეხმაროს გავარკვიო, ეს ბავშვი მიმართებით დონეზე არის თუ არ არის, აბა რას მეტყვით? ოღონდ ეხლა თუ შეიძლება ხო ვერა. ეს არის რაღაცა ერთი მოგლეჯილი კომპონენტი ცოდნის და მეტყვის იქა აქა და არა მულტისტრუქტურულ დონეზე მიდის, მაგრამ მე ამითი ვერ გავარკვევ ის მიმართებით დონეზე არის თუ არა.
კარგით. ეხლა აირჩიეთ თუ გნებავთ წერილობით გამოაგზავნეთ ნომრები, რომლებიც თქვენი აზრით მიმართებით დონეს გამოავლენს. თამთა შენ უყურე ხელს აწევენ თუ არა, კარგი იქნება რომ გამოაგზავნოთ წერილობით აი მასში, აი ნომერი პირდაპირ. შევადარებდით ვინ როგორ ფიქრობს. შეიძლება? კი ბატონო, გისმენთ. მე-11 ჩემი აზრით მე-11 იქნება, ანუ რა გაიგე ახალი ის ერთმანეთს შეუტარებს. რითი გაიგე ცოდნა გამოცდილება, სად როგორ გამოიყენებს შეძენილ ცოდნას. ანუ ეს ერთად შეიძლება რომ ნამდვილად გეთანხმებით თქვენ ახალი ბრძანდებით თუ ძველი? ანუ გუშინდელი ახალი. არა, ანუ ახალი ხარ. ხო არა, მანამდე ხო არ ხარ. ჩვენიერი, აი გადასარევი, აი როგორ გაიგეთ მშვენივრად. ანუ აქ სხვადასხვა ცოდნების დაკავშირება მოუწევს, ხო? ჯერსი გაანალიზოს რა იცოდა, ახალი რა გაიგო და მერე სადა როგორ გამოიყენოს შეძენილი ცოდნა, რასაკვირველია ეს არის მიმართებითი დონე. ანუ უნდა განჭვიტოს თავისი იმაში, ხო? აი ყოფა ცხოვრებაში, ხო? რაღაც დაინახოს რაღაცა რეალობები, შეიძლება ვიღაცებს დაეხმაროს, ვიღაცებს ინფორმაცია მიაწოდოს და ასე შემდეგ და ანუ როგორ ფუნქციონირებს ესა, ვიღაცას ცხოველი გაახვდეს რჩევამ და მოკლედ ასე შემდეგ. მშვენიერია კი ეს ნამდვილად მიმართებითი დონეა. რასაკვირველია მოსწავლემ შეიძლება მიმართებით დონეზე უპასუხოს და შეიძლება ვერა, ხო? მაგრამ იმის გაცნობიერება რომ მე რა ვიცოდი და აი ახალი რა გავიგე, ახლა როგორ იქნება პასუხი? პასუხი შეიძლება აღმოჩნდეს მულტისტრუქტურულ დონეზე, უნისტრუქტურულ დონეზე, ან მიმართებით დონეზე. მაგრამ თვითონ შეკითხვა გვაძლევს საშუალებას რომ გავარკვიოთ. დიახ, კიდევ უფრო მაგიებულებად. მე რომელი მე-14-ესაც ვფიქრობ, მე-14-ეს. რას გააკეთებდი სხვაგვარად ყოჩახ, ეს რასაკვირველია. აი, ნახეთ, დავალება შევასრულე, რაღაცები ისე ვერ გავაკეთე, რაღაცა და აი გადავხედე მთლიანად, ეს უკვე მეტაკოგნიცია არის, ხო? გვერდიდან შევხედე პროცესს და ჩემი ხარვეზები აღმოვაჩინე და ეს ძალიან მაღალი უნარი არის. და ისიც გამჭვიტე, როგორ ჯობდა რომ გამეკეთებინა. ეს უკვე ჩათვალეთ, რომ თუ ბავშვი, აი მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება დავალება ვერ იყო რაღაცა მიზეზით თავის დონეზე, ამაზე თუ იმჟელა, ჩათვალეთ, რომ ის არის მიმართებით დონეზე. ოჩახ, მშვენიერია. კიდე რომელიმე ხო არ არის? სხვათა შორის ისიც მეტაკოგნიციური, მე-13-ს მეტაკოგნიტურ უნარებს ავითარებს, რა გაგვიადო. კი, ანუ პროცესი თუ გააცნობიერა, რა იყო რაც გაუადვილდა და რა იყო რაც გაუზრდა და კი ბატონო, ესეც ეს ოღონდ აი ნამდვილად პასუხზეა დამოკიდებული, ამდენად ხარისხიანი იქნება პასუხი, ხო? მე 10-ს შეიძლება როგორ გონიათ, შეიძლება თუ ოჯახი თავისი ცხოვრება დახმაროს ვეტექიმის გარეშე, რატომ? აი აქ უკვე რატომ შეკითხვა რომ შემოდის? აქ უკვე უნდა ახსნას, ხო? ანუ ყველაფერი უნდა დაინახოს, იმიტომ რომ მას არ აქვს ის ინსტრუმენტები, ხო, რომელიც დასჭირდება, ის ხელსაწყოები, არ აქვს ის ცოდნა, რომელიც სჭირდება მაშინ, როდესაც თქვათ ვეტპუნქტში ეს არის, ვეტკლინიკაში ასე არის და რასაკვირველია, ეს იქნება მიმართებითი დონე. ოჯახ მეგობრებო, მშვენივრად გაიგეთ აი ეს ტაქსონომიის ამბავი. და პირველი 3, ანუ მე-6, მე-7, მე-8 და მე-9-ზე ვერ ვიტყვით, რომ მე-8 კიდე შეიძლება. რა მოხდებოდა ვეტპუნქტი? ანუ მე-8 კი აი მან უნდა განჭვიტოს რა. აი რა ხდება ცხოვრებაში და როგორ იქნება ჩვენი ცხოვრება ეს ინსტიტუცია რო არ ასეულდეს. ესეც მიმართებითი დონეა. მაგრამ კიდევ ერთხელ გავხაზავ იმას, რომ დამოკიდებულია პასუხის როგორი ხარისხის პასუხს მოხდეს მოსწავლე. მაგრამ ზუსტად რომ თქვენ გააკვირდით, ის არის ესე იგი, ხო არც ისეთი რთული არ ყოფილა, როგორც პირველად მოგეჩვენათ. არა, ნამდვილად. აი ნახეთ, ეხლა ქართულ ენაზე დასასმელი შეკითხვები რა გვაქვს? ვინ ხარ? ნუ ეს თვითონ არის ვეტექიმი, ხო? და პროფესია უნდა თქვას და რომელ საათზე იწყება შენი სამუშაო? დღესაც დარიდეთი ხარ სამსახურში? კიდე ვინ მუშაობს? როგორით მუშაობთ? გამოძახებაზე დადიხარ თუ თქვენთან მოყავთ ცხოველები? რა მოხდა დღეს? რომელ ცხოველს უმკურნალი, რას თქო და ეხლა როგორც ხედავ
აქ არც ერთი შეკითხვა არ მიემართება იმას, ხო? ჟელობას არ ითხოვს, ხო? არ ითხოვს. იმიტომ ჩვენ ქართულ ენაზე აი მიმართებით დონეზე მსჯელობას ვერ მოვითხოვთ. ამისი ენობრივი საშუალებები ჯერ ჩვენ მოსწავლეებს ვერაფრით ვერ ექნებათ. მაგრამ აქ რა შემთხვევაში ვიტყვით, რომ ქართულში ის არის მიმართებით დონეზე. ნახეთ, როდესაც ის ნახატს წარადგენს, თუ მან მთლიანი ტექსტი ამიწყო და მითხრა, ანუ ის მიზნობრივი ტექსტი, რაც ჩვენ გვინდოდა ზეპირად, მან განახორციელა ესა სამეთყოლო ქმედებები აწყობილად. მაშინ ჩვენ ვიტყვით, რომ ქართულ ენაზე ის არის მიმართებით დონეზე. თუ ის ამ ტექსტს ვერ აწყობს, ვერ წარმოადგენს, ვერ იმეტყველებს გაბმულად, ხო? ანუ რა ქვია აგით. მაშინ ჩვენ ვიტყვით, მაშინ ჩვენ შეკითხვებს დავუსვამ და ცალკეულ შეკითხვას უპასუხებს და ეს იქნება ქართულის ცოდა, ოღონდ მულტისტრუქტურულ დონეზე. გასაგებია ხო განსხვავება. ანუ მთლიანობით ტექსტს უწარვადგენ მიმართებით დონეზე ვარ ქართულში, ენაში და თუ ვერა და აი ესე ნაწილ-ნაწილ გიპასუხებ შეკითხვებზე, მაშინ მულტისტრუქტურულ დონეზე ვარ. გასაგებია? ანუ სამეთყოლო ქმედებების თანმიმდევრულ აქტებს თუ ავაწყობ, მიმართებით დონეზე ვარ. თუ ცალკე გთავაზ რომელსაძე გიპასუხე, სადადი ხარ გიპასუხე, ეს იქნება მულტისტრუქტურული დონე. ანუ გასაგებია განსხვავება, ხო? საგანში ჩვენ ვჯელობთ მიმართებებზე, გამოვავლენთ კავშირებს სხვადასხვა კომპონენტებს შორის და ქართულ ენაში ერთ ტექსტს ვაწყობთ. თუმცა ცალკეული შეკითხვა და ჩვენ გაწვდით ასეთ ინსტრუმენტს, რომელიც ძალიან დაგჭირდებათ, იმიტომ რომ ამას მე ისედაც მოგთხოვენ მით უფრო ავტორიზაცია თუ შემოვა თქვენ სკოლებში. შეფასების სქემა გვაქვს შემაჯამებელი გაკეთებული, საკითხი ვეტერინარის ერთი დღე და ბავშვმა წარმოადგინა უკვე თავის დავალება, როგორც გახსოვთ, აქ არის დავალების კრიტერიუმები, ხო, რისთვისაა სამსახური, რომელშიც ვეტე გახსოვთ, შეკითხვები როა დავალების ბოლოს გუშინ ვთქვით, რომ ეს არის კრიტერიუმები იგივე, ხო? ან ინდიკატორებს უკავშირდება. სტანდარტის ინდიკატორი, რისთვისაა სამსახური, რომელშიც ვეტექი მუშაობს, რა მოხდებოდა ვეტპუნქტი რომ არ არსებობს, რა პროფესიის ადამიანები მუშაობენ. აი, რა უნდა შეძლოს მოსწავლემ? რა უნდა შეძლოს? ეხლა აღარ გაგაწვალებთ, იმიტომ დაღლილები ხართ, ხო? რა უნდა შეძლოს? უნდა იმსჯელოს ვეტერინარული მიმართებით დონეზე აღწერთ, რა უნდა შეძლოს და შემდეგ მოსწავლის პასუხის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია მოვინიშნოთ, რომ ინსტიტუციასთან დაკავშირებით, აი ამ სასწავლო ერთეულში ეს მოსწავლე აი ამ დონეზე არის. ან ეს არ არის მშობლებთან გასაგზავნი, ეს არის თქვენთვის ინფორმაცია, რომ უკეთ გაიგოთ რა გასაჭირი აქვს და რაში უნდა დაეხმაროთ მოსწავლეს. იმსჯელოს ვეტერინარული კლინიკების ვეტპუნქტის მნიშვნელობაზე, მოიყვანოს კონკრეტული მაგალითები. კონკრეტული მაგალითის მოყვანა ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ მაგალითი ვერ მოყავს, ესე იგი ვერაა გაგებული. შემდეგ უნდა აღწეროს ვიდა როგორ არის საგანგებოდ აღჭურვილი ეს სამსახური, რომ ცხოველებს უმკურნალოს, ხო? წარმოიდგინოს და იმსჯელოს რა მოხდება, რომ ეს ინსტიტუცია არ არსებობდეს და იმსჯელოს სამსახურში მომუშავე პერსონალის განსხვავებულ აქ რაღაცა ნიშნის, თუმცა თქვენ ალბათ ვეღარათ. პერსონალის განსხვავებულ ფუნქციებზე და აჩვენოს თითოეული მათგანი რით უწყობს ხელს რა როლს ასრულებს. იქ მძღოლი არის, იქ დამხმარე არის. ეხლა იქ ბუღალტერი და ისინი კი არის, მაგრამ ხა მესამე-მეოთხე კლასელს ეხლა ბუღალტერიაზე ვერ დაველაპარაკებოდით. აი მერე სკოლა როგორც ინსტიტუცია, იქ უკვე ყველა დარაჯი და დამლაკ ყველაფერზე აქცენტ, ნუ გააჩნია ცხადია ინსტიტუციებს. და ქართულში, რაც შეეხება ქართულში ჩვენ ვთქვით, რომ გვაქვს ორი ცნება, ერთი არის ტექსტი, მეორე ლექსიკა, ხო? ანუ ტექსტი რა გვაქვს, ვეტერინარის ერთი სამუშაო დღე უნდა აღწეროს და ახალი ლექსიკა ნასწავლი უნდა გამოიყენოს, რომელიც მოცემული გვაქვს მასწავლებლის წიგნში. მას რა უნდა შეძლოს მოსწავლე მიმართებით დონეზე, რა ვთქვით ჩვენ? შეუძლია შექმნას და წარადგინოს მიზნობრივი მთლიანობა. აი ტექსტის, რომ აი ეს რა არის? ერთი სამუშაო დღე აღწერო, მე ვარ ვეტერინარი, ჩემ ერთ სამუშაო დღეს აღწერ. აი ეს არის მიმართებითი დონე. სათანადო ლექსიკის გამოყენებით, ანუ ლექსიკაც აქ შემოვიდა.
სახელმწიფო აღწეროს ვეტერინარის ერთი სამუშაო დღე. ესე იგი, შეიძლება უფრო დავაკონკრეტოთ ეს მასწავლებელს დაეხმარება რაში, რომ მონიშნოს რა უჭირს ამ მოსწავლებს. აღწერისას აღნიშნავს მოსწავლეს, სად მუშაობს, როდის და რით მიდის, რას აკეთებს და ეს თქვენ გეხმარებათ რაში, რომ შეიძლება მაგათაც სად მუშაობს, კარგად ამბობს, რით მიდის, მაგრამ აი რას აკეთებს, აქ გასაჭირი აქვს. მოინიშნავთ, რომ ეს ლექსიკური ერთეულები ვერ არის ათვისებული და აი ეს არის მეგობრებო სულ რა ცოტა გამიგრძელდათ გუშინას და დღესაც ვებინარი, მაგრამ რა ვქნათ. ესე იგი, აი ეს ორი მიდგომა არსებობს ბილინგურ განათლებაში, შერეული არის, როდესაც სასწავლო პროცესში ვეზო მონაცვლეობა გვაქვს და ჩვენ ვიყენებთ შერეულ მოდელს. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ მოსწავლეებს ჯერ გასაჭირი აქვს ძალიან დიდი ქართულ ენაში, მერე გასაჭირი აქვს, რომ საგნობრივათაც უნდა განვითარდნენ, მშობლიურ ენაში, მშობლიურ ენის ცოდნაშიც უნდა განვითარდნენ, ხო? ეხლა სახლის დიალექტი ის არ არის, რაც მას სჭირდებათ იმისთვის, რომ აკადემიური ცოდნა მიიღონ. ამიტომ ჩვენ შევარჩიეთ ეს შერეული მიდგომა, დავეხმაროთ ჯერ მშობლიურ ენაზე შეიძინონ რაღაც ცოდნა და მერე გადავათამაშოთ ეს უკვე ქართული ენის კონტექსტში. არსებობს გამიჯნული მოდელი, როდესაც შერეულად არ არის, ცალკე გვაქვს. აი ჩვენ საქართველოში ჩვენ ასე გავაკეთეთ, რომ ცალკე გამოვიტანეთ რაღაცები ქართულად, უფრო მეტად ძალიან დამუშავებული არის ქართული ენა იქა, მაგრამ რაღაცა საკითხები მთლიანად ქართულად არის გამოტანილი, ეს ვინც იქნება ჩვენ საქართველოში იქ ნახავს. მაგრამ გამიჯნული მეთოდს ჩვენ ვიყენებთ სკოლამდელ განათლებაში. ეს რას ნიშნავს? 2 დღე მთლიანად ქართულად მიდის ბავშვებთან და 3 დღე მთლიანად მშობლიურ ენაზე. ეს არის ეს რომ გცოდნოდათ, რომ ეს ორი მიდგომა არსებობს. აი ეს იყო ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო. აი თქვენ არის რა სიტყვით მაგალითად ბუნების გაკვეთილი კვირაში არის 2. ერთი დღე ჩატარდეს მშობლიურ ენაზე და მეორე დღეს ჩატარდეს ქართულ ენაზე. დავამთავრეთ? ეთყობა დამთავრდა კი. აჰა, გასაგებია. აბა კარგად იყავით. არა, ალბათ მშვიდობის თამარს თორე. არა, ჯერ დაგემშვიდობებათ, ჯერ არ გაგწანდეთ. რაღაც ეთყობა ტექნიკური პრობლემა. თიმს მაგააგდო და შემოგვიყვება. ვაიმე. სხვა ღილაკ დავაჭირე, გამორთქოს დავაჭირე შემთხვევით. ხო, ითქვა და გიცით და მიპასუხეთ რა. აბა, გისმენთ. ამას გეკითხებოდით, ვთქვათ, მე-4 კლასში კვირაში არის 2 ბუნების გაკვეთილი. ერთ დღეს ჩატარდეს მშობლიურ ენაზე, მეორე დღეს ჩატარდეს ქართულ ენაზე. აბა სახელმძღვანელოს როგორ გაყვებით ეგრე? იქნების ასე არ გამოდის. ანუ ბუნების მეტყველებაში თქვენ უნდა გაყვეთ აქტივობებს, ხო? სახელმძღვანელოში მოცემულ აქტივობებს. ხო და სახელმძღვანელოში აქტივობა რომ მიდის, რამდენხანს გაგრძელდება არ იცით. ანუ ერთი აქტივობა რომ დამთავრდება მშობლიური ენის, აქტივობა რომ დამთავრდება, თანაც როგორ არის, ხო ნახეთ, ქართული ენის აქტივობები რომ შეასრულოს, ჯერ რაღაცები გასაგები აქვს მშობლიურ ენაზე. ამიტომ, აი, როგორც მათემატიკას ვერ ასწავლი, თუ თანმიმდევრობა არ დაიცავი, ენაც ასე არის. ამიტომ თქვენ ქართული ისა ბუნების მეტყველების რესურსი და სახელმძღვანელო და რესურსი გიკარნახებთ ამას. როდის გექნებათ ქართულენოვანი და როდის გექნებათ მშობლიურ ენოვანი აქტივობები და გაკვეთილები. ამას გიკარნახებთ თვითონ რესურსი. ამ რესურსს უნდა გაყვეთ უეჭველად. იმიტომ რომ ხო ნახეთ, რამდენი რაღაცა ჩანაფიქრები არის იქ ჩადებული, იმისთვის რომ მე ენობრივად მოსავლემ ეს შეძლოს. შეამჩნიეთ, ხო, როგორ არის ჩაქსოვილი ისე თანმიმდევრულად, რომ მე ის ყველაფერი შეძლოს. ამიტომ თქვენ უნდა გაყვეთ ამ რესურსებს. და რესურსი თვითონ განახებთ. არაფრის.
კიდე ხო არ არის რამე შეკითხვა მეგობრებო? არა, ნამდვილად არა. აღარაფერი. ძალიან კარგი. ნუ მაშინ რა ვიცი, წარმატებებს გისურვებთ, ეხლაც გადაინაცვლებთ ჩვენს ძვირფას ექსპერტებთან, საგნობრივ ექსპერტებთან და უკვე თქვენი საგნის ჭრილში განიხილავთ რესურსებს და ნიშნულოვანს ესთვის. მადლობა დიდი, ძალიან საინტერესო იყო. გაიხარეთ, გამომხნევებელია. ძალიან ბევრი რამ გავიგეთ ძალიან. ასე რომ ძალიან ნაყოფიერი იყო. კი